მშვიდობისა, მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების დღეს საქმიანად ვიწყებთ Pirveliზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად საქმიან დილას. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ანაკლიაში ჩავიდა და ერთადერთი პრობლემა, რაც ანაკლის პროექტთან დაკავშირებით დაინახა, შეჩერებული სამუშაოები იყო. Უშინე მაიაცკიტიშვილმა სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებულთან და ზუგდიდის მერობის კანდიდატთან ერთად ზუგდიდი ანაკლის დამაკავშირებელი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა ვიცე-პრემიერის ინფორმაციით. გზის მშენებლობის სამუშაოები თითქმის დასრულების ფაზაშია და დროზე ადრე დაახლოებით ივლისის თვეში მოხდება ამ გზის გახსნა. მთავრობა თრუსოს დაცული ლანდშაფტის განვითარებაზე მუშაობს, პროექტის განხორციელებაზე კი 9.300.000 ლარი დაიხარჯება, რომელსაც მსოფლიო ბანკი გამოყოფს. აეროპორტების მგზავრთა კადი 20%-ით არის გაზრდილი. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 4 თვის მონაცემით საქართველოს აეროპორტები ჯამში 1.450.847 მგზავრს მოემსახურა. მეტროსადგურების რეაბილიტაციის და კაპიტალური შეკეთების საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენისათვის კი 258.000 ლარი დაიხარჯება. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განცხადებით 2019 წლის ბიუჯეტში პედაგოგთა ანაზღაურების ზრდა გათვალისწინებული არ არის, თუმცა ფინანსთა სამინისტროში მიმდინარეობს მუშაობა იმისათვის, რომ ბიუჯეტის პროექტში ამ კუთხით ცვლილებები შევიდეს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი 2030 წლისათვის ეკონომიკის განვითარების დოკუმენტის შემუშავებაზე იწყებს მსჯელობას. გურიაში ახალი ტურისტული პროექტის ჩაის გზა განხორციელება დაიწყო, რომლის მთავარი მიზანიც რეგიონში აგროტურიზმის განვითარება უნდა იყოს. ამ ეტაპზე პროექტი ჩაის გზა 4 ლოკაციას მოიცავს. პარიზის მოდის კვირაულის ფარგლებში ქართველი დიზაინერების მიერ გაყიდულმა პროდუქციამ 2 მილიონ ლარს გადააჭარბა. მსოფლიოს სიდიდით მეორე სპორტულ კონცერნ ადიდასის ონლაინ გაყიდვები კი წლის დასაწყისიდან გაზრდილია. გერმანული კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ კონფერენციაზე, რომ გაყიდვების ზრდა 40%-იანი იყო, რამაც კომპანიის მოგება 16%-ით გაზარდა. სომხეთი სატაცურის ექსპორტისათვის ემზადება. ისტფრუიტი წერს, რომ პროდუქტს სასოფლო სამეურნეო ორგანიზაცია წარმოებს და მისი შემდგომი ექსპორტის მიზნით ევროპის ქვეყნებთან მოლაპარაკებებსაც ახორციელებს. რუსული სარკინიგზო ლიანდაგი კი შესაძლოა თურქეთამდე გაგრძელდეს. ანკარაში რუსეთის, თურქეთის და აზერბაიჯანის სარკინიგზო კომპანიების ხელმძღვანელებმა სამხრივი მემორანდუმი გააფორმეს, რომლის მიზანიც ბაქო-თბილისი ყარცის მარშრუტზე რეგულარული სარკინიგზო მიმოსვლის უზრუნველყოფაა. გამოკითხვაზე დაბარებული პოროშენკო საგამოძიებელ წყობაში არ გამოცხადდა. საქართველოში მეფე დაკითხეს სამაგიეროდ. დიდი ბრიტანეთის სამეფო ოჯახის ახალი წევრის სახელით ჯერ ვერ გავიგეთ. ჯესი ჯეის კონცერტი ბლექსი არენაზე 6 აგვისტოს ჩაინიშნა. მაიაცკიტიშვილი ანაკლიაში ჩავიდა და ეს ყველაფერი ერთმანეთთან არანაირ კავშირში არ არის, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ამბავი მწერალთა სახლიდან სარაჯიშვილის პირადი ნივთების მოპარვასთან დაკავშირებით ერთწლიანი დაძველების არის და ისიც, რომ სიძველის მიუხედავად ეს საქმე სხვათა შორის ჯერ გამოუციებელია. დილა მშვიდობისა, ეს საქმიანი დილა და ბევრად საქმიან ამბებზე უნდა ვისაუბროთ მომდევნო 3 საათის განმავლობაში TV Pirvelis მაყურებლისათვის. აპრილში სხვათა შორის საერთაშორისო სარეზერვო აქტივები 3.479 მილიონი დოლარიდან 3.623 მილიონი დოლარამდე გაგვეზარდა და ზრდის ტემპისათვის შემოფერხებელი საგარეო ვალის მომსახურების ხარჯი გახდა. 1 მაისისთვის სავალუტო რეზერვები 2.422 მილიონი დოლარი არის. სარეზერვო აქტივები კი მოიცავს საერთაშორისო სავალუტო ფონდში ეს არის 201 მილიონი სესხების სპეციალურ უფლებებსაც. სავალუტო რეზერვები ქვეყნის ფინანსური სექტორის სტაბილურობის შეფასების ერთ-ერთი წამყვანი ინდიკატორია. უცხოური ვალუტის რეზერვი კი ბუფერს წარმოადგენს, რომელიც ეკონომიკური კრიზისების თუ საგარეო შოკების პერიოდში ერთგვარი მაბალანსებელი ფუნქციის შემასრულებელიც გახლავთ. და სად ინახება ეს თანხა? ამაზე ძალიან საინტერესო მასალა შოთა ტყაშელაშვილმა მოამზადა BMG-სათვის და სრული ჩამონათვალისათვის ვებგვერდ შეგიძლია ესტუმროთ. მოკლე
მიმოხილვისათვის კი საქმიანი დილის მაყურებლისთვის აი ასეთი ამბავი გვაქვს. საქართველოს ეროვნული ბანკის 2018 წლის ანგარიშის თანახმად ქვეყნის სავალუტო რეზერვები საერთაშორისო ფასიან ქაღალდებსა და ობლიგაციებშია განთავსებული და მას შესაბამისი საპროცენტო განაკვეთი ერიცხება. რეზერვების ნახევარი დაახლოებით 4 მილიარდ 152 მილიონ 313.000 ამერიკულ დოლარი შეერთებული შტატების სახაზინო ობლიგაციებშია ინვესტირებული და ეროვნული ბანკის აუდიტორული ანგარიშის მიხედვით რეზერვების პორტფელში თითქმის 500 მილიონი ლარი არის ავსტრიის სახელმწიფო ფასიანი ქაღალდებისგან წარმოდგენილი. მნიშვნელოვანი გარემოება, რომ საქართველოს სავალუტო რეზერვი შედგება იმ საფინანსო ინსტიტუტების მიერ გამოშვებული ფასიანი ქაღალდებისგანაც, რომელთა მიმართაც თავად საქართველოს სახელმწიფოს ვალი აქვს. სუვერენული ბონდები კი შემდეგ მისამართებზე ნაწილდება. ესენი არის შეერთებული შტატების სახაზინო ვალდებულებები 4 მილიარდ 152 მილიონ 313.000, ავსტრალიის სახაზინო ვალდებულებები 489 მილიონ 669.000, კანადის სახაზინო ვალდებულებები 204 მილიონ 765.000 და ფინეთის სახაზინო ვალდებულებები 26 მილიონ 671.000. ცალკეა სუპერნაციონალური ფასიანი ქაღალდები და სააგენტოს ფასიანი ქაღალდები, რომელთა ჩამოთვლაც ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ საერთო სურათისათვის გეტყვით, რომ საპროცენტო განაკვეთები თვითოეული საინვესტიციო კატეგორიისათვის აი ასეთ სურათს გვაძლევს. სახელმწიფო სავალო ფასიანი ქაღალდების შემთხვევაში პროცენტი დაახლოებით 0.125-დან 5.75%-მდე არის. სუპერნაციონალური სავალო ფასიანი ქაღალდები კი 2.375-დან 6.25%-მდე პროცენტში მერყეობს. სააგენტოს ფასიანი ქაღალდები კი 1%-დან 6.25%-მდე არის. ამ ფასიანი ქაღალდების დაფარვის ვადები კი 2019-23 წლებზეა განაწილებული. სხვათა შორის კრისტინ ლაგარდის მოლოდინში მყოფი საქართველოსათვის საერთაშორისო სავალუტო ფონდის ახალი ხელმძღვანელი შედარებით გრძელვადიანი სტუმრობებით ფრანსუა პეშოს შემსწრელი გახდება. ქვეყანაში საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელს ფრანსუა პეშოს სელიმ ჩაკირი ივლისიდან უკვე შეცვლის და თურქ ეკონომის სელიმ ჩაკირს სავალუტო ფონდსა და საერთაშორისო ბანკებში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ის თურქული ბანკის ტების მთავარი ეკონომისტი იყო, მუშაობდა BNP პარიბაშიც და ჩაკირი უკვე თბილისში იმყოფება და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიასთან ერთად შეხვედრებსაც მართავს. მისიას მერსედეს ვერა მარტინი ხელმძღვანელობს და ვიზიტის ფარგლებში საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან მოლაპარაკებებს მართავს. მიმდინარე წლის დასაწყისში კი ქართული ბანკების მთლიანმა აქტივებმა ამასობაში 39 მილიარდ 700 მილიონ ლარს მიაღწია და ამავე პერიოდისათვის კომერციული ბანკების საკრედიტო დაბანდებების მოცულობა, რა თქმა უნდა, საუბარი არის არარეზიდენტებზე გაცემული სესხების ჩათვლის თანხაზე 26 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა ჯამში. ქართულ საბანკო სისტემაში უმოქმედო სესხების წილი 2018 წლის ბოლოს იყო 5.6%. მსგავსი ტიპის სესხები ეწოდება ბანკის მთლიან სესხებში ისეთი სესხების ჯამს, რომლებიც კლასიფიცირებულია არასტანდარტულ, საეჭვო და უიმედო კატეგორიებში. უმოქმედო სესხების წილი ბანკების მთლიან სესხებთან მიმართებაში აი ასეთ სურათს გვაძლევს. ყველა ბანკი რომ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, ქართულ ბანკის შემთხვევაში არის 36.78%, Silk Road ბანკის შემთხვევაში 15.59%, ხალიქ ბანკი საქართველო 10.65%, Liberty ბანკი 8.42%, ტერაბანკის შემთხვევაში 7.29%, VTB 6.65%, ფინკა ბანკი საქართველო 5.81%, საქართველოს ბანკი 5.63%, ბაზის ბანკი 5.14%, TBC ბანკის შემთხვევაში 4%-ია წილი და იშ ბანკი საქართველოს შემთხვევაში 3.83%. ზირად ბანკი საქართველოს უმოქმედო სესხების წილი არის 3.3%, პროკრედიტ ბანკში 3%, კრედოში 1.54% და პაშა ბანკი საქართველოს შემთხვევაში 1%-იც არ არის, სულ რაღაც 34%-ია. მსგავსი პორტფელები სხვათა შორის ქვეყანაში ყველა ბანკს მით უფრო სწრაფად შეუმცირდება, რაც მალე გავხვდებით მდიდარი ქვეყანა და მე რა რომ ჯერ ლიდერებს შორის გამდიდრების მიხედვით ვერ ხვდებით. 2018 წელს ყველაზე მეტად ირლანდიის და სინგაპურის მოსახლეობა გამდიდრდა როგორც ჩანს და კარგია თუ სწორება გვექნება, ან დავეწევით უბრალოდ გამდიდრების ტემპებში მაინც. ქვეყნის მოსახლეობის შემოსავლის
შემოსავლის დონეს გამოხატავს წლის განმავლობაში ერთი მოსახლის მიერ მიღებული საშუალო შემოსავალი, როდესაც ერთ მოსახლეზე შემოსავალს მზომავთ იმ მიზნით, რომ შემდგომ უკვე სხვადასხვა ქვეყნების მაჩვენებელი ერთმანეთს შევადაროთ და ამ დროს მსყიდველობითი უნარის პარიტეტი დათვლილი შემოსავლის გამოყენება ყველაზე გამართლებული ამ დროისათვის არსებულ მეთოდოლოგიას შორის. მსყიდველობითი უნარის პარიტეტი კი გამორიცხავს ქვეყნებს შორის ფასების დონის სხვაობას, რადგან ესეც არის გათვალისწინებული. კეთდება დაშვება, რომ მაგალითად 1 ამერიკული დოლარი ყველა ქვეყანაში თანაბარი მსყიდველობითი უნარის მქონეა. მსყიდველობითი უნარის გათვლებით კი 2018 წელს ეს ერთ მოსახლეზე შემოსავალი ყველაზე მეტად ირლანდიაში გაიზარდა 3484 PPP დოლარით. შემდეგ მას სინგაპური მოყვება 2385 PPP დოლარით და შემდეგ არის მალტა 1880 დოლარით. შემოსავლების ზრდით ტოპ 10 ქვეყნიდან 9 მაღალშემოსავლიანი ქვეყანაა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაღალშემოსავლიანი ქვეყნების ეკონომიკა პროცენტულად სწრაფად აღარ იზრდება, ანუ ციფრები არ არის ისეთი შთამბეჭდავი, უკვე დაფიქსირებული მაღალი შემოსავლების საბაზისო ეფექტის და მოსახლეობის კლების გამო ერთ მოსახლეზე რეალური შემოსავალი ამ ქვეყნებში უფრო მეტად იზრდება, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში. საქართველოში 2018 წელს ერთ მოსახლეზე შემოსავალი 503 PPP დოლარით გაიზარდა. ამ მაჩვენებლით ჩვენ ვართ 53 ადგილზე. 2018 წელს შემოსავალი ყველაზე მეტად ეკვადორულ გვინეაშია შემცირებული 2007 დოლარით და მას უკვე ვენესუელა მოსდევს გასაგები და ცნობილი მიზეზების გამო ალბათ 1968 დოლარის შემცირების სტატისტიკით. კარგია თუ ამ რიცხვებს გავაუმჯობესებთ, რა თქმა უნდა, სიღარიბესთან დაკავშირებით პრობლემებით შესაძლებლად უფრო მალე გადაიჭრება, რაც მალე გამდიდრდება ქვეყანა და ერთ სულ მოსახლეზე მათ შორის PPP დოლარის გათვლებით მეტი ზრდა გვექნება. სიღარიბესთან ბრძოლის მეთოდებზე სასაუბროთ კი ახლა უკვე პირდაპირ ეთერში ნინი ლონგურაშვილი და თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდნენ. რა ხდის ქვეყანას განვითარებულს? ამ კითხვაზე პასუხი ნინის და თათიას აქვთ მომზადებული. გარკვეულ მასალაზე დაყნობით, თუმცა უნდა გითხრათ, რომ განვითარებულ ქვეყნებს შორის ორი მთავარი მსგავსება არის. ეს არის ცხოვრების უკეთესი ხარისხი და უფრო ხელმისაწვდომი ძირითადი საჭიროებები. ამ საერთო მახასიათებლებს კი მსოფლიოს განუვითარებელი ქვეყნებიც იზიარებენ. ნინი, მოგესალმები. გაეროს ყოფილი მდივანი კოფი ანანის ციტატა ვთქვათ, რომ ცხადია ჩვენც ვერ ავწდებით და დავეთანხმებით, რომ განვითარებული ქვეყანა არის ის ქვეყანა, სადაც მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა იცხოვრონ თავისუფალი და ჯანმრთელი ცხოვრებით უსაფრთხო გარემოში. რამდენად აკმაყოფილებს მათ შორის საქართველოს ამ ყველა კრიტერიუმს. ანა მიესალმებით ჩვენ მაყურებელსაც თავისთავად უსაფრთხო და თავისუფალი გარემო. ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი არის განვითარებული ქვეყნისთვის და მიუხედავად იმისა, რომ კოფი ანანის ეს სიტყვები შეიძლება ზედმეტად გამარტივებული ხედვა და განცხადება იყოს, ის რეალურად ქვეყნის განვითარების მთავარ პრობლემებს უსვამს ხაზს. განვითარებული ქვეყნების მთავარ პრობლემებზე თუ დავიწყებთ საუბარს, პირველი სიღარიბის დონე უნდა დავასახელოთ, რადგან ეკონომიკა ის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის, როდესაც ქვეყნის განვითარების დონეზე ვსაუბრობთ და შემოსავლების ნაკლებობა ადამიანებს საარსებო აუცილებელ საჭიროებებზე, ეს არის სასმელ წყალზე, საკვებზე და დაავადებების წინააღმდეგ პრევენციაზე, ცდომაში უშლის ხელს. როდესაც ამერიკელების მხოლოდ 15% ცხოვრობს სიღარიბეში, ხოლო 60%-ზე მეტ ღარიბ ადამიანს ხვდებით კონგოში და მის მეზობელ ქვეყნებში. დამატებით ფინანსები ღარიბ ქვეყნებს აგროკულტურული და ინფრასტრუქტურული სისტემების გაუმჯობესებაში დაეხმარება, რაც ერთდროულად საკვების წარმოებასა და სამუშაო ადგილების რიცხვის ზრდას განაპირობებს. შობადობის მაღალი დონე განვითარებული ქვეყნების კიდევ ერთი მახასიათებელი სწორედ ჭარბი მოსახლეობაა. განათლებისა და კონტრაცეფციის ნაკლებობამ ხელი შეუწყო შობადობის დონის გაზრდას. ჩადიში და მის მსგავს ქვეყნებში კონტრაცეფციას მოსახლეობის მხოლოდ 5% იყენებს. ასეთ ქვეყნებში ვის უმრავლესობას ახალგაზრდები წარმოადგენენ, რომელთა სიცოცხლის ხანგრძლივობის მაჩვენებელი ძალიან დაბალია. განათლების გაუმჯობესებულ სისტემასა და კონტრაცეფციასთან წვდომას ღარიბ ქვეყნებში სწრაფად მზარდი მოსახლეობის დაბალანსება შეუძლია. ცხადია, რომ განვითარებელი ქვეყნის დასახმარებლად ზემოთ ჩამოთვლილი ნაბიჯები არც თუ ისე რთული შესასრულებელია, ჯანდაცვა, განათლება და ფინანსებთან წვდომა ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორებია, რომელზეც ზრუნვითაც ქვეყანა განვითარების გზას დაადგება და გლობალური სიღარიბის აღმოფხვაში შეიტანს თავის წვლილს. თათია, კი, რეალურად ბევრი გზა შეიძლება მოინახოს ქვეყნის განვითარებისთვის, თუმცა როგორც აღნიშნეთ, შობადობის მაღალი დონე ერთ-ერთი მახასიათებელი არის სიღარიბის გარდა შობადობისა. სიღარიბის დონეს წარმოადგენს სიცოცხლის დაბალი ხანგრძლივობის მაჩვენებელიც, როცა სიცოცხლის
საშუალო ხანგრძლივობა განვითარებულ ქვეყნებში 70-80 წელია, განვითარებულ ქვეყნებში ეს მაჩვენებელი 50 წელზე ნაკლებიც კი არის ხოლმე. ყველაზე ხშირად დაბალ მაჩვენებელს აფრიკის ქვეყნებში ვხვდებით, რადგან შობადობის დონე იქ მაღალია. ადამიანებს ჯანდაცვასა და სასმელ წყალზე წვდომა თითქმის არ აქვს და არის განათლების ნაკლებობა და ხშირად ხვდებით მძიმე დაავადებებსაც. თუმცა ამ ყველაფრის თავიდანაცილება ნამდვილად არის შესაძლებელი. ჭარბი მოსახლეობისა და სიკვდილიანობის შემცირება გაზრდის სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობას. ამისთვის კი სოფლებსა და გარეუბნების კლინიკებში მოდერნიზებული ტექნოლოგიების გამოყენება, წყლის უზრუნველყოფა, მზის სანიტარული სისტემების შეტანა, ეროვნული განათლების სტანდარტების განახლება და ვაქცინაციაზე მწვავე აქცენტების გაკეთება არის საჭირო. არასაკმარისი განათლება და წიგნიერება სიცოცხლის ხანგრძლივობის მსგავსად წიგნიერების დონე და განათლების სისტემა განუვითარებელი ქვეყნების საზომი ინდიკატორებია. მაშინ როცა ნორვეგიასა და მსგავს ქვეყნებში წიგნიერების დონე 100%-ია, განუვითარებელ ქვეყნებში, ისეთში მაგალითად როგორც ნიგერია, ეს მაჩვენებელი მხოლოდ 20%-ის ფარგლებში მერყეობს. დაწყებითი სკოლა მსოფლიოს უმეტესი ბავშვებისთვის სავალდებულოა, განუვითარებელ ქვეყნებში კი ისინი ხშირად უარს ამბობენ სწავლაზე. საშუალო და პროფესიული განათლების ნაკლებობა ბავშვებს მომავალში სამსახურის დაწყებაში ბუნებრივია, რომ უშლის ხელს. ამ პრობლემასთან გამკლავება სასწავლო გეგმებში ცვლილებების შეტანით, მასწავლებლების გადამზადებით და ასევე საერთაშორისო სტანდარტების დაცვით არის შესაძლებელი. მეგონი საინტერესო ინფორმაციები იყო დილიდან ჩვენი მაყურებლისათვის და მადლობა ნინი ლონგორელსა და თათია ჩაფიჩაძის მიმოხილვისათვის. ჩვენ კი პოზიტიურ ამბებზე რომ გადავერთოთ, სხვათა შორის კერძო სექტორი ახერხებს, რომ ყველაზე შემოსავლიანების რეიტინგით შევადგინოთ ხოლმე და მით უმეტეს გაგიზიაროთ. ამჯერად აუდიტორული ფირმები საქართველოში ტოპ-10 უნდა გაგაცნოთ. საქართველოში 252 აუდიტორული კომპანია რეგისტრირებული და Forbes Georgia მოახერხა და ყველაზე შემოსავლიანების ერთგვარი ცხრილი შეადგინა სექტორში განხორციელებული ცვლილებების შედეგად აუდიტორული საქმიანობის განხორციელების უფლება მხოლოდ იმ კომპანიებს ეძლევათ, რომლებიც შესაბამის რეგისტრაციას გაევლიან და რეგისტრაციისას კომპანიები აქციონერების და ხარისხის კონტროლის შედეგებთან ერთად შემოსავლის შესახებ ინფორმაციასაც ასაჯაროებენ. საქართველოში საზოგადოებრივი დაინტერესების პირებს ფინანსური ანგარიშების აუდიტის განხორციელების უფლება მოსძლება 13 აუდიტორულ ფირმას აქვს ამ დროისათვის მინიჭებული და ამ ფირმებზე მოდის სექტორის მთლიანი შემოსავლების თითქმის 70%-ზე მეტი. 2018 წელს 10 ყველაზე მაღალშემოსავლიანი აუდიტორული ფირმა ასე გამოიყურებოდა. ეს იყო Pirveli საქართველოს 8,582,967 ლარით ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან. ამ შემთხვევაში შემოსავალი 7,680,380 ლარი იყო. სხვა აუდიტორული საქმიანობიდან კი 902,578. მას EY მოყვება 8,529,980 ლარით ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან თანხა კი 8 მილიონს აჭარბებს. სხვა აუდიტორული საქმიანობიდან 374,294 ლარი ჰქონდათ შემოსავალი. KPM Georgia's შემთხვევაში 6,614,759 ლარი იყო. ფინანსური ანგარიშგებების აუდიტიდან შემოსავალმა კი 6,9 მილიონი შეადგინა დაახლოებით. სხვა აუდიტორული საქმიანობის შემთხვევაში 152,404 ლარი დაფიქსირდა. Deloitte და Tushia კიდევ ერთი კომპანია ამ ჩამონათვალში ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან მათ შემოსავალი მიღებული აქვს 4,730,083 ლარი და სხვა აუდიტორული საქმიანობიდან 1,274,567. BDO 4,680,084 ლარით არის წარმოდგენილი ჩამონათვალში და ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან მათი შემოსავალი 4,9 მილიონს აჭარბებს. Grant Thornton-ი არის 1,230,439 ლარით Forbes Georgia-ს მიერ წარმოდგენილ ჩამონათვალში ფინანსური ანგარიშგების აუდიტის შემთხვევაში მან 1,193,690 ლარი შემოსავალი მიიღო და სხვა აუდიტორული საქმიანობიდან 36,749 ლარი. RSM საქართველოს შემთხვევაში 1,297,975 ლარი იყო შემოსავალი და ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან 1,125,000 საჭარბებდა შემოსავალი. Nexia TA-ის შემთხვევაში 1,209,759 ლარი დაფიქსირდა და ფინანსური ანგარიშგების აუდიტებიდან 1,29,842 ლარი შემოსავალი მიიღეს. და ბოლო ორი კომპანია, ერთი არის PKF Georgia 1,74,427
17 ლარის შემოსავლით, ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან აქ შემოსავალმა შეადგინა 808,735 ლარი და ბეიკერ ტილი ჯორჯია 690,711 ლარი ფინანსური ანგარიშგების აუდიტიდან მიღებული შემოსავლით, 609,271 ლარი და სხვა აუდიტორული საქმიანობიდან 91,440 ლარი. კომპანიები, რომლებიც თავად ამოწმებენ სხვადასხვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენელ კომპანიებს და თავად ადგენენ აუდიტებს, ძალიან საინტერესო სურათს გვაჩვენებენ პრინციპში და მე მგონი ძალიან საინტერესო იყო მაყურებელთათვის. მე წარმატება მინდა უსურვო თითოეულ მათგანს და ყველა იმ კომპანიას, რომელიც ამ მიმართულებით საქმიანობს, დარწმუნებული ვარ შემოსავლების ზრდას ისინი კიდევ უფრო წარმატებით გააგრძელებენ. ჩვენ კი წინ ბიზნესი ახლები გველდება, მათ შორის მათზე და იმ ბიზნეს სუბიექტებზე, რომლებსაც ეს კომპანიები ამოწმებენ აუდიტორულად. ივლისიდან თბილისის მეტროპოლიტენის სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებაა დაანონსებული, თანხები ამისათვის მოძიებულია, რაც შეეხება სხვა დანარჩენს. ჯესი ჯეი ბლექსი არენას სცენაზე 6 აგვისტოს იმღერებს, კონცერტი დაანონსებულია, თეგედა მოტორსმა კი 30 მილიონი ლარის ოდენობის ობლიგაციების ემისია განახორციელა. თბილისის სატრანსპორტო კომპანია მეტროს სადგურების რეაბილიტაციის და კაპიტალური შეკეთების საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენისათვის 258,000 ლარს დახარჯავს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობის განკარგულებაში აღნიშნული, რომელიც პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის ხელმოწერით გამოქვეყნდა. განკარგულებაში წერია, რომ კვლევას კომპანია გამარტივებული შესყიდვით განახორციელებს, მეტროპოლიტენის სარეაბილიტაციო სამუშაოები კი ივლისიდან აიღებს სტარტს. თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ შესაბამისი სამუშაოები ღამის საათებში განხორციელდება და მგზავრთა გადაადგილება არ შეფერხდება. მეტროპოლიტენის რეაბილიტაციისათვის ჯამში 100 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი, საიდანაც მხოლოდ ძალოვანი კაბელების და სავენტილაციო სისტემის მოწესრიგებაზე 15 მილიონი დოლარი დაიხარჯება. თბილისის საბავშვო ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის კახაბერ გვანცელაძის განცხადებით, დედაქალაქში სულ 180 სახელმწიფო ბაღი ამ დროისათვის, რაც წინა წლის მაჩვენებელს აღემატება. მანვე განმარტა, რომ ამ მაჩვენებელს წლის ბოლოს კიდევ დაემატება რამდენიმე ახალი ბაღი. მისი ინფორმაციით, წლის ბოლომდე დედაქალაქში 5 ახალი ბაღი ამუშავდება. გვანცელაძის თქმით, საკრებულოს ინიციატივით ბაღებში საყოველთაო რეგისტრაციის დროს პრიორიტეტებიც შეიცვალა და მარტოხელა მშობლებს მიენიჭათ უპირატესობა, ისინი პირველი რეგისტრაციის ფაზაში ჩასხდებიან და მიეცემათ პრიორიტეტი რეგისტრაციისათვის, ანუ საყოველთაო რეგისტრაცია როცა დაიწყება ბაღებში, მათ ექნებათ უპირატესობა, ამბობს კახაბერ გვანცელაძე. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი 2030-ის ეკონომიკის განვითარების დოკუმენტის შემუშავებაზე იწყებს მსჯელობას. რომან კაკულია ამბობს, რომ უწყების პრიორიტეტები მინისტრების მისვლა-მოსვლაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული. ძალიან მალე დავიწყებთ ამ დოკუმენტზე მუშაობას და მინდა 2030-ის დოკუმენტი გავაკეთო და თავი მოუყარო, ძალიან ბევრ ხედვა სხვადასხვა დოკუმენტი არსებობს, რომელსაც მინდა ერთი ისეთი დოკუმენტის ფორმა მიეცეს, რომელიც ჩვენი გუნდის გამარჯვების შემთხვევაში ყოველთვის სახელმძღვანელო გახდება, ხოლო სამინისტროების ხელმძღვანელებს ვინც მოვა, ყოფილია იქნება ეს თუ ნათია თურნავა თუ სხვა, შევეკითხებით თუ როგორ ფიქრობს ამის უკეთესად გაკეთებას, განმარტავს რომან კაკულია. ასევე დეპუტატი რომან კაკულია სამინისტროებში მუდმივი მდივნის პოსტის შემოღების ინიციატივით გამოვიდა და მიიჩნევს, რომ მუდმივი მდივნის პოსტის შემოღებით სახელმწიფო მინისტრების ცვლილებას დამოკიდებული აღარ იქნება. მისი თქმით, 17 მინისტრის ცვლილების ფონზე ეს პოზიცია შემოსაღებია, რომელიც უზრუნველყოფს, რომ სტრატეგია იყოს ერთი და არ ვიყოთ დამოკიდებული მინისტრების წასვლა-მოსვლაზე. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი ამბობს, რომ არსებობს შესაძლებლობა გამოუყენებელი მიწის ფართობები კოოპერაციის სახით დიასპორების წარმომადგენლებს გადაეცეთ და ერთობლივად გამოიყენონ. ამასთან დაკავშირებით მინისტრის მოადგილემ პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე ისაუბრა გუშინ, სადაც გასული წლის ეკონომიკური, დიპლომატიური შედეგები და სამოქმედო გეგმა წარადგინა. მისი განმარტებით შესაძლებელია დიასპორის წარმომადგენლებმა საკუთარ მიწაზე მაგალითისათვის ხეხილის ბაღები გააშენონ და გარკვეული დროის გასვლის შემდეგ მათ შეეძლებათ საკუთარი ბიზნესიც ჰქონდეთ.
საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით, რომ ეკონომიკურ დესპანებს შემოდგომამდე შეარჩევენ. ამასთან დაკავშირებით მან პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზევე ისაუბრა, სადაც დეპუტატებს გასულ წელს ეკონომიკური დიპლომატიის მიმართულებით გაწეული სამუშაოები და სამოქმედო გეგმა გააცნო. მათ შორის ისაუბრა ეკონომიკური დესპანების საკითხზე. ცნობილი არის ალბათ, რომ ყველასთვის დესპანები ამ დრომდე შერჩეული არ არის. 4 მაისს მეორე წერა წერეს, 50 ადამიანი იბრძვის 7 ადგილზე. 20 ადამიანამდეა გადარჩეული, დარჩა კიდევ ერთი წერა მშობლიურ ენაში და მერე დარჩა გასაუბრება კომისიასთან, რომელიც საგარეო და ეკონომიკის სამინისტროების, სახელმწიფო კანცელარიის და ალბათ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან იქნება შედგენილი. საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი კი მზადაა. თხოვნა გვექნება, რომ როცა ამ პაკეტს წარმოადგენთ, ხელი შეგვიწყოთ და დროულად მივიღოთ, ამბობს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე პარლამენტში. მისივე განმარტებით კანდიდატები შემოდგომამდე გადაირჩევიან და ტრენინგს გაევლიან საგარეო საქმეთა სამინისტროში იმისათვის, რომ უკვე შემოდგომისათვის ეს ადამიანები საელჩოებში იყვნენ გაგზავნილები და მუშაობა აქტიურად დაიწყოს. ფოთის მუნიციპალიტეტის ინფორმაციით კი ფოთის ცენტრალური კულტურისა და დასვენების პარკს რეკონსტრუქცია ჩაუტარდება. ფოთის მერის პირველი მოადგილის კონსტანტინე თოფურიას განცხადებით, პროექტის ფარგლებში გამწვანების ლანდშაფტური დიზაინის სამუშაოები ჩატარებაა დაგეგმილი. მოეწყობა საფეხმავლო ბილიკები, რამდენიმე დასასვენებელი ბაქანი და გაკეთდება საბავშვო მოედნები. მისივე ინფორმაციით რეკონსტრუქცია არსებულ შადრევანს უნდა ჩაუტარდეს და დამატებით ახალი შადრევნებიც მოეწყოს. ტერიტორიაზე კი ღია სასცენო ნაგებობას რეაბილიტაცია ჩაუტარდება და მოეწყობა ატრაქციონები. მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით სამუშაოების სავარაუდო ღირებულება 3,5 მილიონ ლარს შეადგენს. მანგლისის გზაზე კი 10 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია გრძელდება, რომელიც გზების დეპარტამენტის ინფორმაციით მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის სახელშეკრულებო ღირებულება თითქმის 7 მილიონი ლარია. სამუშაოები 2018 წლის ნოემბერში დაიწყო და მიმდინარე წლის ნოემბერში უნდა დასრულდეს. საავტომობილო პროდუქტების და მომსახურების ბაზრის ერთ-ერთმა უმსხვილესმა კომპანიამ თეგეტა მოტორსმა 30 მილიონი ლარის ოდენობის ობლიგაციების ემისია განახორციელა. ეს 2019 წელს ლარის კორპორაციული საჯარო ობლიგაციების სეგმენტში ყველაზე მსხვილი ტრანზაქცია ამ დრომდე. ობლიგაციების განთავსება განხორციელდა საჯარო ემისიის გზით და ეს კომპანიის მიერ გამოშვებული პირველი ობლიგაციაა. გახლავთ, ობლიგაციების ემისია TBC ბანკის შვილობილმა საბროკერო კომპანია TBC კაპიტალმა უზრუნველყო. ახალი ფასიანი ქაღალდების პრეზენტაცია და მისი გამოშვების მიზნების გაცნობა კი უკვე დღეს არის დაგეგმილი. თეგეტა მოტორსი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, რომელიც Forbes-ის მონაცემების მიხედვით საქართველოს 100 უმსხვილეს კომპანიას შორის მე-16 პოზიციას იკავებს. 2017 წელს მისი ჯამური აქტივები 187 მილიონ 830,000 ლარი იყო, შემოსავალმა კი 347 მილიონ 347,000 ლარი შეადგინა. ჯესი ჯეი ფლექსი არენას სცენას 6 აგვისტოს დაიკავებს. ბრიტანელი შემსრულებელი, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით 3 მილიონი ალბომი და 20 მილიონი სინგლი აქვს გაყიდული, საქართველოს ესტუმრება და კონცერტი 2019 წლის 6 აგვისტოს შედგება. ფლექსი არენას მენეჯმენტი ავრცელებს ამ ინფორმაციას. მუსიკალურმა სამყარომ 2011 წელს გამოცემული სადებიუტო ალბომით გაიცნო მომღერალი Who Are You. 2019 წელს კი ჯესი ჯეის განაგრძობს მსოფლიოში მოგზაურობას და მსმენელს საკუთარ ძველ და ახალ ჰიტებს უზიარებს, მათ შორის მისი ვიზიტი დაგეგმილი არის, როგორც გითხარით, აგვისტოში საქართველოში. მიმდინარე თვიდან ადგილობრივ ბაზარზე კი პირველად 100 კილის უალკოჰოლო ლუდი უნდა გამოჩნდეს. ლუდის წარმოების იდეა ახალგაზრდა მეწარმეს ეკუთვნის. შენგელი ტოხოსაშვილს ის ბანკში ლუდის საწარმოს მშენებლობას უკვე ასრულებს. მეწარმე BMG-სთან აღნიშნავს, რომ 100 კილის უალკოჰოლო ლუდი ქისტების ტრადიციული სასმელია, რომელსაც ოჯახები სადღესასწაულოდ ამზადებენ და წარმოების იდეაც სწორედ აქედან გაჩნდა. ტოხოსაშვილი ამბობს, რომ ახალგაზრდა მეწარმის პროგრამის ბენეფიციარია. მან ისარგებლა აწარმოეს საქართველოში პროგრამითაც და შესაბამისად ამ პროექტის ფარგლებში დაახლოებით 35,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა ამ საწარმოს ასაშენებლად.
ქუთაის ბრიტანეთის საქართველოს მეგობართა წარმომადგენლობითი დელეგაცია ეწვია ვიზიტის ფარგლებში კი სტუმრებმა თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში არსებული ბზის პანელების საწარმო სოლარი მოინახულეს, როგორც ნიუ პრესი წერს, საწარმო დაფუძნებულია გერმანული და ამერიკული, ასევე საუდის არაბეთის ინვესტიციით და მერი ჩაკვეტაძე ამბობს, რომ საწარმოში მათ მიიღეს ინფორმაცია, რომ თბილისში გაყიდვების ოფისში დასაქმებული არის 50 ადამიანი და ქუთაისში კი 300-მდე ადამიანს ასაქმებენ. წარმოებული პროდუქცია ევროკავშირის ქვეყნებში უნდა გაიყიდოს, წარწერით წარმოებულია საქართველოში. ქუთაისში თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ტერიტორიაზე მზის ბატარეების წარმოებისათვის 10,000 კვადრატული მეტრის ფართობის შენობა 2017 წელს არის სახელმწიფოდან გამოყოფილი. ახალქალაქის მერიას კი ჭავჭავაძის ქუჩაზე 5 თვის წინ დადგმული მანქანის გაჩერების ამკრძალავი ნიშანის დემონტაჟი მოუწევს. ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ახალქალაქის რაიონულმა სასამართლომ 7 მაისს გამოიტანა. ჭავჭავაძის ქუჩაზე საგზაო ნიშანი ახალქალაქის მერის ეკონომიკის სამსახურის გადაწყვეტილებით გასული წლის დეკემბერში დამონტაჟდა და ეს ამავე ქუჩაზე მდებარე კომერციული ობიექტების მეპატრონების უკმაყოფილების ერთ-ერთი მიზეზი გახდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მერიამ მათ ქუჩაზე საგზაო ნიშანი უკანონოდ და მის დემონტაჟს ითხოვდნენ. მერის ეკონომიკური სამსახურის უფროსი კი ირწმუნებოდა ამასობაში, რომ გადაწყვეტილება კანონიერი იყო და ამკრძალავი საგზაო ნიშანი მოსახლეობის განცხადების საფუძველზე დამონტაჟდა. ამ ქუჩაზე ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა კი, რომელიც აქ ერთ-ერთ ბიზნეს სუბიექტს წარმოადგენს, ახალქალაქის მერიის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა მარტში და საგზაო ნიშნის დემონტაჟი მოითხოვა. საინტერესო ამბავი ამ ისტორიაში ის არის, რომ სასამართლომ მისი სარჩელი დააკმაყოფილა და მერიას ამკრძალავი საგზაო ნიშნის დემონტაჟი დაავალა. გასაჩივრებს თუ არა ახალქალაქის მერია სასამართლოს გადაწყვეტილებას ეს ჯერ უცნობია. ახლა კი უნდა მოგიყვეთ ქართულ ინოვაციურ სტარტაპს სახელწოდებით Elven Technologies. სიტყვა ინოვაციურზე კი განსაკუთრებულად მინდა რომ თავიდანვე ჩვენმა მაყურებელმა ყურადღება გაამახვილოთ, რადგან იდეის ავტორები ამბობენ, რომ მსგავსი პროდუქტი მსოფლიოში არ არსებობს სხვა. საუბარია ცეცხლგაუმტარ უნიფორმებზე, რომელიც მეხანძრეს ხანძრის დროს იცავს. მოკლედ, როგორ მუშაობს კომპანიის მიერ შექმნილი უნიფორმა? ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელმაც შორის ეს უნიფორმა და ცეცხლში დგომაც თავის თავზე გამოსცადა. მსოფლიოში დაახლოებით 6 მილიონი მეხანძრეა, რომლებიც ყოველდღიურად ჩვენ სიცოცხლეებზე ზრუნავენ. ისინი კი ზრუნავენ, მაგრამ სამწუხაროდ ამას ჩვენ ნაკლებად ვაკეთებთ. ეს იმ ცეცხლგაუმტარი უნიფორმის ნაწილია, რომლის შექმნაზეც ქართული სტარტაპ კომპანია Elven Technologies მუშაობს. ცეცხლგაუმტარ მსუბუქ და მაღალტექნოლოგიურ უნიფორმაზე კომპანია Elven Technologies დამფუძნებლები ყოველდღიურად თავდაუზოგავად მუშაობენ. ცვლიან იდეებს და ცდილობენ პროდუქტი მაქსიმალურად დახვეწონ. და მაინც, რატომ მეხანძრის უნიფორმა? იდეა კი როგორც აღმოჩნდა, ილონ მასკს და მარსს უკავშირდება. მაგ პერიოდში ხდებოდა ის, რომ SpaceX-მა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და მარსის მისია დაიგეგმა ოფიციალურად. დიდი რისერჩის შემდეგ მივხვდით, რომ არ არსებობს დღესდღეობით კოსტუმი ისეთი, რომელიც ადამიანს წაიყვანს მარსზე. და დავიწყეთ ძალიან ბევრი სხვადასხვა მატერიის, ახალი ტიპის მატერიალების შესწავლა და გამოცდა და სულ შემთხვევით ამ მატერიალების გამოცდის დროს აღმოვაჩინეთ 3 ნაჭრის კომბინაცია, რომელიც არის სრულიად ცეცხლგაუმტარი. ექიმი, ფინანსისტი, ინჟინერი, Elven Technologies გუნდში მრავალი პროფესიის ადამიანებს შეხვდებით. სულ 5 არიან. გადატვირთული რეჟიმის გათვალისწინებით ოფისში მხოლოდ 2. ვამეხი და სანდრო დაგვხდნენ. შევესწარეთ სამუშაო პროცესს და დავინტერესდით პროდუქტი, რომელიც როგორც იდეის ავტორები ირწმუნებიან სიკვდილიანობისა და დამწრობის რისკებს ამცირებს. ამის პარალელურად კი ხანძრის მსხვერპლის გადარჩენის შესაძლებლობებს ზრდის. მოკლედ ეს არის გაგრილების სისტემა. შიდა შრე, ასე ვთქვათ. რომელშიც ეს არის რაღაც ჩვეულებრივი მატერია, რომელშიც შაკერებულია მილები, როგორც ხედავთ. დაკერებულია ნაჭერი, რომელშიც მერე გადის მილი, ეს ნაჭერი თვითონ არის ცეცხლგამზე ნაჭერი, რომ მილები დაიცვას. ზურგიდან შედის ეს მილები ყველგან და ნაწილდება ცალკე ხელებში, ცალკე ფეხებში და ცალკე ტანზე. და გაგრილებული სითხე ტრიალებს შემდეგ მთლიან სხეულში, ეხება პირდაპირ კანს და იწვევს კანის გაგრილება. ამ საქმეში პირველობამ თავისი მაინც გააკეთა. პროტოტიპის შექმნასთან ერთად მალევე გამოჩნდა მრავალი საჭიროება, რომელზეც აქამდე არავის უფიქრია. უფრო მეტიც, მეხანძრის პირველი უნიფორმა, რომელსაც დღეს ამ პროფესიის ადამიანები იყენებენ, გასულ საუკუნეში შეიქმნა
და მის დახვეწაზე თავი არც არავის შეუწუხებია. Elven Technologies გუნდი იმაზე ბევრად გაბედული აღმოჩნდა, ვიდრე თქვენ გგონიათ. შეეჭიდნეს საქმეს და პროდუქტი ახალი ინოვაციური შესაძლებლობებით დატვირთეს. იმის გათვალისწინებით, როგორ ტემპერატურაში მოუწევს მუშაობა, გაგრილების სისტემა აყვება და ყოველთვის ერთ და იგივე ტემპერატურას დაიჭერს შიგნით, ასევე ექნება ინოვაციურ ტექნოლოგიაზე დაფუძნებული ლოკაციის სისტემა, რომელიც ლაივ რეჟიმში გამოიტანს ინფორმაციას, სად არის მეხანძრე, რომელ ოთახშია და სხვა გუნდებთან ასევე ექნება კავშირი, ეწოდინება ყველას ვინ სად არის. მათი გათვლებით პროდუქციაზე მოთხოვნა როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზეც იქნება. ამ მონაცემებით ცეცხლგაუნტარი უნიფორმის საბაზრობასი 5000 ამერიკული დოლარია, რომელიც არსებული უნიფორმების ფასზე ორჯერ ნაკლებია. განვითარების გეგმები წლების მიხედვით გაწერილი აქვს, რომელიც საკმაოდ ამბიციური და გლობალური მასშტაბისაა. პროდუქტი 21 წლის დასაწყისში უნდა მეხანძრის უნიფორმა უნდა გავიდეს ბაზარზე. შემდეგი ნაბიჯი მეორე კოსტუმი, რომელზეც ვიმუშავებთ, იქნება მარსის კოსტუმი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ მარსზე 24-ში უნდა გაფრინდეს პირველი ადამიანი და უნდა მოუყვას სწორედ ამ კოსტუმის შექმნა უბრალოდ. და როგორც კი მივაღწევთ იმას, რომ პირველი ადამიანი ფეხს დადგავს მარსზე და ეცმება ჩვენი კოსტუმი და ეს ბაზარი თათვისებული იქნება, შემდეგი მიზანი უკვე არის ფართო საზოგადოებისთვის შექმნა ისეთი კოსტუმის, რომელიც გააკონტროლებს ადამიანის ტემპერატურას ნებისმიერ გარემოში. ასე რომ დამერწმუნეთ, თუ ამ ადამიანებს მსოფლიოს ვაჩვენებთ, ომი არ ვიცი. მაგრამ დაახლოებით 6 მილიონი მეხანძრისთვის სამუშაო ბევრად უსაფრთხო გახდება და გაცილებით მეტი ადამიანი უბედური შემთხვევებისგან დაცული იქნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა კი მოდით ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰარის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰარის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამშვიდობით ღრუბლიანობის მომატება და დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოში სეტყვაც არის გამორიცხული, იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად დღის განმავლობაში იქნება წვიმა და ელჭექი, ჰაერის ტემპერატურა კი 18 გრადუსს მიაღწევს. ბათუმში 19 გრადუსი დაფიქსირდება წვიმის და ელჭექის ფონზე. ქობულეთში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი არის ნავარაუდევი, ასევე და მაქსიმალური ტემპერატურა 18 გრადუსი არის ნავარაუდევი. დღის განმავლობაში ქუთაისში 22 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და იწვიმებს, ზუგდიდში 21 გრადუსი იქნება, ანაკლიაში ხანმოკლე წვიმის ფონზე 20 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 21 გრადუსია ნავარაუდევი, ისევე როგორც ონში, გორში დღის განმავლობაში 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ცხინვალში 25 და მარნეულში 30 გრადუსი, მიუხედავად იმისა, რომ იწვიმებს. რუსთავში დღის მეორე ნახევრიდან ასევე შესაძლოა იყოს მცირე წვიმა ელჭექით და 30 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდევი, ახალციხეში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ბორჯომში იქნება ასევე 25 გრადუსი, ბაკურიანში 19 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდევი. ახალქალაქში 19 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევრიდან მოსაოდნელი არის ხანმოკლე წვიმა ელჭექით და მაქსიმუმ 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და რაც შეეხება თელავს, აქ დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმის მიუხედავად 28 გრადუსამდე თბება დღის განმავლობაში ჰაერი. თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და იქ როლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 28 გრადუსი იქნება. ასეთი ამინდი არის დღეს საქართველოში მოსაოდნელი. ჩვენ კი ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, როგორც დაგვირდით, კიდევ ერთ სტატისტიკას უნდა გადავხედოთ. აეროპორტების მგზავრთნაკადი 20%-ით არის გაზრდილი და როგორც აეროპორტების გაერთიანება, ის საქართველოს აეროპორტების გაერთიანება იწყება 4 თვის განმავლობაში ჯამში 1,450,847 მგზავრს მოემსახურეთ საქართველოს აეროპორტებში. აპრილში ზრდის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო სამივე აეროპორტში და მაგალითად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 330,523 მგზავრის მომსახურება განხორციელდა და ეს კი 12%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 4 თვის ჭრილში კი მგზავრთნაკადის მატებამ შეადგინა 11%. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის შემთხვევაში აპრილში 67%-იანი ზრდა დაფიქსირდა, 4 თვის მონაცემებით კი იყო ჯამში 89%-ით მეტი მგზავრის მომსახურება აღრიცხული, ვიდრე 2018 წლის განმავლობაში. ზრდის ტენდენცია იყო ბათუმის
საერთაშორისო აეროპორტში 2019 წლის აპრილში აქ 16%-ით მეტ მგზავს მოემსახურნენ და 4 თვის მონაცემების მიხედვით ზრდამ 30% შეადგინა. რაც შეეხება ადგილობრივ აეროპორტებს, მესტიის აეროპორტი 4 თვეში 1626 მგზავრს მოემსახურა და ეს არის 16%-იანი ზრდა. ამბროლაურის აეროპორტის შემთხვევაში კი 4 თვეში 261 მგზავრის გადაყვანა მოხდა და 20%-იანი ზრდის მაჩვენებელი არის. სხვათა შორის მიუხედავად სიმცირისა ეს რიცხვი და ჯამში 4 თვეში ადგილობრივი აეროპორტებით ისარგებლა 1887 მგზავრმა და ეს არის 16%-ით მატება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არსებულ მონაცემებზე 2018 წელს 1624 მგზავრი იყო გადაყვანილი. ასეთი არის სტატისტიკა საქართველოს აეროპორტებში, მაგრამ დღევანდელი დღის მთავარ განრიგს რომ გადავხედოთ, ტავჯორჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაცია უნდა წარმოგიდგინოთ. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. მედია კონკურსი ჟურნალისტები კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობისთვის 2019 უკვე სტარტი აღებულია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჟურნალისტები მედია პროდუქტებით, მაყურებლები და მკითხველები კი საინტერესოებები აქტიურად დაიტვირთებიან. ამ ყველაფრის მორიგად საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი ახალისებს პროექტი ქართულ მედია სივრცეში კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის აქტიური და სწორი გაშუქების ხელშეწყობას და ამ გზით CSR-ის შესახებ ცნობიერების ამაღლებას და საზოგადოების მხრიდან კონცეფციის სწორი აღქმის დამკვიდრებას ისახავს მიზნად. უფრო კონკრეტულად რას მოიცავს ეს პროექტი, რა შეიძლება რომ ჟურნალისტებმა მოგიყვნენ უახლოესი პერიოდის განმავლობაში, მათ შორის ამ კონკურსის ფარგლებში, ამაზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ დეტალურად. თამარ კვარაცხელია კომუნიკაციებისა და CSR-ის ექსპერტი და ლელა ხოფერია CSR-ის ექსპერტი გვერდებიან საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მიხარია რომ ასეთი კარგი ამბებით შეგვიძლია ყოველთვის გიმასპინძლოთ და მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მსგავსი კონკურსი ტარდება და დარწმუნებული ვარ, მედიის წარმომადგენლებსაც უკვე კარგად ნაცნობი არის თემაც და სტრუქტურაც როგორ ხდება შეფასება და როგორ მუშაობენ ასეთ თემებზე, მაგრამ კონკურსის მიღმაც ძალიან ბევრი საინტერესო თემა კეთდება ხოლმე. უშუალოდ ამ კონკურსის მონაწილეობისათვის რა არის მნიშვნელოვანი და რატომ არის მნიშვნელოვანი იმ პროექტების ფარგლებში, რომელსაც თქვენ აკეთებთ, რომ მედია წახალისდეს და მედიისათვის იყოს კიდევ დამატებითი, თქვათ, კონკურსები გამოცხადებული, იმიტომ რომ რატომღაც თითქოს გონია, რომ ეს არის თემა, რომელსაც კონკურსების გარეშეც ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციის მიცემა შეუძლია მაყურებლისათვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავიდან მინდა დავიწყო, რომ ეს კონკურსი არის ნაწილი დიდი პროგრამისა, სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ნაწილი, რომელიც ევროკავშირისა და კონრად ადენაურის ფონდის ხელშეწყობით და დაფინანსებით ხორციელდება უკვე მესამე წელია და სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში მსგავსი კონკურსი ჩატარდა პირველად ჩარჩენდა მეორე წელს. ეს კონკურსი თავის მხრივ არის ნაწილი ზოგადად CSR-ის განვითარების მიმართულებისა და ძალიან მნიშვნელოვანია მედიის როლი და ჩართულობა კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის განსავითარებლად ამ ქვეყანებში. თუ მედიამ არ გააშუქა როგორც ბიზნესის პასუხისმგებელი და საზოგადოების თუ გარემო საკეთილდღეოდ განხორციელებული პროექტები, ისევე თუ არის ესეთი შემთხვევები დავუშვათ უპასუხისმგებლო ქცევა კომპანიებისა, სხვანაირად ვერც საზოგადოების ცნობიერება ვერ მივა იმ დონემდე, რომ ადეკვატურად შეაფასოს კომპანიების საქმიანობა და არც ბიზნესს არ ექნება იმდენი სტიმული, რომ დავუშვათ უფრო და უფრო მეტი და უკეთ დაგეგმილი
CSR პროექტები განახორციელოთ. ძალიან მნიშვნელოვანია კარგი ინიციატივების გამომჟღავნება და რასაკვირველია თუ არის უარყოფითი ზეგავლენის შემთხვევები, ამაზეც ყურადღების გამახვილება. და ვერ დაგეთანხმებით, რომ საკმარისი ყურადღება ექცევა, ძალიან ცოტა ყურადღება ექცევა ამ თემას ქართულ მედიაში. ან არა ნაკლებად ადეკვატურად შუქდება, ანუ ძირითადად საქველმოქმედო აქციები შუქდება ისეთი პროგრამები, რომლებიც რაღაცნაირად უფრო კომუნიკაციის მიზნით არის განხორციელებული. სწორი და ადეკვატური გაშუქება ბიზნესის პასუხისგებელი ქცევისა, რაც მოიაზრებს ბიზნესის ქცევას პასუხისგებლობით, თანამშრომლების, მომხმარებლების, საზოგადოების ბუნებრივი გარემოს მიმართ ბიზნეს ეთიკას და აი ამ CSR სრული გაგებით საკმაოდ ნაკლებია. ამ კონკურსის მიზანი სწორედ ესაა, რომ მედია წავახალისოთ. კონკურს წინ უძღვოდა ტრენინგები მედიის წარმომადგენლებისათვის CSR-ზე და მედიის როლზე. ეს ერთნაირი ციკლია, ორი ტრენინგის შემდეგ კონკურსი. შარშანაც ჩატარდა ესეთი ორი ტრენინგი და მას მოჰყვა კონკურსი. წელს ტრენინგები უკვე ჩატარდა და მას მოჰყვა უკვე გამოცხადდა კონკურსი, რომელიც მოიცავს 5 ნომინაციას სხვადასხვა მედია საშუალებებისთვის, როგორც არის სტატია, სატელევიზიო თუ რადიო სიუჟეტი, ბლოგი, მულტიმედია და თითოეულ ნომინაციაში ცალკე პრიზი გაიცემა დამოუკიდებელი ჟიურის მიერ. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა შარშან თავისით დაგვიკავშირდა ერთ-ერთი საერთაშორისო კომპანია JTI, რომელსაც თქვა, რომ მისი CSR პროგრამის ერთ-ერთი მიმართულებაა წამყვანი სწორედ მედიის მხარდაჭერა, აქტიურად მუშაობენ მედიასთან და გამოთქვა სრული ყოფილიყო ამ კონკურსის მხარდაჭერი, შარშანას და წელსაც გააგრძელებს ამ მხარდაჭერას და ძალიან საინტერესო პრიზი შესთავაზა ჟურნალისტებს, რაც მგონია, რომ სერიოზული мотиваცია იქნება მათ გადაწყვიტეს, რომ თავიანთი ორი რჩეული, გამარჯვებული წაიყვანონ ვენაში საერთაშორისო გაზეთის კონკურსზე, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი ღონისძიებაა მედია სივრცეში და ყოველწლიურად ტარდება და იქ მათ საშუალება ექნებათ, რომ მსოფლიოს წამყვანი მედია საშუალებების წარმომადგენლებს გაეცნონ და გაიზიარონ მათი გამოცდილება. რამდენად არის თვითონ ბიზნესი იმისათვის მობილიზებული, რომ მედიისათვის იყოს ინფორმაცია ხელმისაწვდომი და მათ შორის მედიის მხრიდანაც იყოს დაინტერესება, რომ მათი CSR პროექტები იყოს საზოგადოებისათვის გაზიარებული და თუნდაც იგივე კონკურენტი ან სულ სხვა სფეროდან ბიზნესებისათვის ეს გახდეს სამაგალითო, რამდენად ჩამოყალიბდა ამ პერიოდში ბოლო წლებში იმის კულტურა, რომ CSR-ი არ არის ქველმოქმედება და ეს არ არის მხოლოდ ბიზნესის PR-ისათვის გაკეთებული საქმე, როგორც ეს ერთი შეხედვით ხშირ შემთხვევაში ესმით ხოლმე. ჩემ პირადი დაკვირვებით, რა თქმა უნდა, ამაზე რომ მეკვლევა ოფიციალურად შეიძლება ბოლო ხანში არ ყოფილა, მაგრამ პირადად ჩემი როგორც კომუნიკაციის სპეციალისტის, როგორც CSR ჩახედული ადამიანის, ასე თქვა, დაკვირვებით, მე ვხედავ, რომ ბიზნეს ჯერ კიდევ ძალიან უჭირს კარგად გააკეთოს იდენტიფიცირება იმისი, თუნდაც იმისი რა არის CSR. კი, ბევრს მუშაობთ, განსაკუთრებით ლევels ორგანიზაცია ძალიან ბევრს მუშაობს ამ თემაზე, მაგრამ რაღაც მომენტში ბოლომდე მაინც უჭირთ ამის ბოლომდე გააზრება. მე მაგალითად მქონდა შემთხვევა ერთ კომპანიაში, მეუბნებოდნენ, სულ სხვა რამეზე მეუბნებოდნენ, რომ ეს არის CSR, თუმცა აღმოჩნდა, რომ სულ სხვა რამეს აკეთებენ, რომელზეც წარმოდგენა არ ქონდა, თუ შეიძლება CSR ყოფილიყო. ამ დროს მართლა ის იყო და მართლა ძალიან კარგი იყო. ამის სწორად იდენტიფიცირება უჭირს ბიზნესს. ძალიან ხშირად ხდება ესეთ შემთხვევები, როდესაც მედიასთან ურთიერთობით ისინი ცდილობენ გააშუქონ მართლა აი როგორც ელამ თქვი ერთჯერადი აქციები, რომ აი თქვა რაღაცა წავიყვანეთ ბავშვები, მოვუწყოთ რაღაცა ერთი ლამაზი დღე, რომელსაც იდეაში დიდი ისე გავლენა არაფერი არ მოყვება. ხო, იხარჯება უამრავი ფული, მედიაში ჩანს ლამაზად, რომ ბავშვები წაიყვანეს რაღაც გაართეს, დაუშვათ, ისე უხეშად ვიძახი, მაგრამ სინამდვილეში იმას რაღაცა ხელშესახები ეფექტი გრძელვადიანი ზემოქმედება არ აქვს. ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ ძალიან ბევრი კომპანიაც არ აყავს უბრალოდ ამისთვის სწორად ტრენირებული და გამოყოფილი ადამიანები. ამას ხშირად აკეთებენ ან PR-ის თანამშრომლები, ან მარკეტინგის, ხანდახან ისიც არ ყავთ და თქვა ვიღაცა ადმინისტრაციული პერსონალი გააჩნია კომპანიის ზომას, ხო? ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია სწორი კომუნიკაცია. ხშირად ახლა ველას დამეთანხმება, რომ მათ ვებსაიტებზე თუ ანგარიშებში არსად არ ფიგურირებს CSR-ის მიმართულებით, თქვა რაღაცა მათ მიერ გაკეთებული პროექტები და ისიც არ იციან როგორ წარადგინონ და კი რა თქმა უნდა ბევრი მუშაობა მიდის ამაზე, თუმცა ესეც მაინც ახლა ჯერჯერობით მაინც პირველ ნაბიჯებს დგამთ, ესე ითქმის. ამასაც არაერთი წამახალისებელი პროგრამა იყო და არაერთი წამახალისებელი კონკურსი დაჯილდო, რომ მათ შორის ბიზნესიც გააქტიურდეს ამ ნაწილში და ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები ვიხილეთ გასული თვეების განმავლობაში. ამას
ამასთან დაკავშირებით. მედიის მხრიდან იმ ორი კონკურსთან გამომდინარე, რომელიც უკვე ჩატარდა, რა პროგრესი და იმ ტრეინინგებიდან რა პროგრესი დაინახეს თქვენ თვითონ მედიის თქვა ჩართულობაში, რამდენად თქვენ აღნიშნეთ, რომ სწორი აღქმის პრობლემა არის ზოგ შემთხვევაში ბიზნესი იქნება ეს თუ მედია საშუალებები. ამ ტრეინინგებმა რა მისცა ჟურნალისტებს და ტრეინინგებისას რა ინფორმაციის გაზიარება ხდება ხოლმე? იცით, ძალიან გაგვიხარდა, რომ აი ერთი წელი თითქოს არ არის დიდი ვადა იმისათვის, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდეს, მაგრამ შარშან რომ ჩავატარეთ ტრეინინგები და შემდეგ წელს რომ ჩავატარეთ ტრეინინგები, რა თქმა უნდა, განსხვავებული მედიის წარმომადგენლები ყავდა მოწვეული, მაგრამ ბევრად უფრო მომზადებულები, ბევრად უფრო კარგად გათვითცნობიერებულები იყვნენ წელს ჟურნალისტები ამ საკითხებში. როგორც ჩანს, ეს უამრავი ინიციატივა, რაც CSR-ის ხელშეწყობად ხორციელდება, მაინც თავის შედეგს წარმოაჩენს და წლევანდელ ტრეინინგებზე ბევრად უფრო მომზადებული და მეტი ინფორმაციის მქონე ჟურნალისტები მოვიდნენ. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ზოგადად რა არის კორპორაციული პასუხისმგებლობა და რა ტიპის პროგრამებს ახორციელებენ საერთაშორისო კომპანიები თუ ქართული კომპანიები ამ მიმართულებით და მედიამ როგორ უნდა გააშუქოს სწორად CSR აქტივობები და როგორ შეიძლება იყოს მედიის როლი იმაში, რომ ხელი შეუწყოს კომპანიების პასუხისმგებელი ქცევის სტიმულირებას. და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ განვითარდება მედიაში ეს მიმართულება სწორად იმისათვის, რომ კომპანიები გააქტიურեն და მეტი სტიმული ქონდეთ, მეტი წახალისება ქონდეთ ერთის მხრიდან და მეორეს მხრიდან საზოგადოებამ სწორად დაინახოს კომპანიების პასუხისმგებელი პროგრამები და რომელი პროგრამა უფრო მაღალი ზეგავლენის მქონეა, რა შეიძლება ბიზნესს მოვთხოვოთ, რა არის ლეგიტიმური მოთხოვნა ბიზნესის მიმართ საზოგადოების მხრიდან. შეიძლება რიგითმა ადამიანმა იფიქროს, რომ ჩემი საქმე არ არის, მე როგორ შემიძლია კომპანიისგან მოვითხოვო, რომ ის კარგად მოეპყროს თავის თანამშრომლებს, ეს ხო მე არ მეხება, რაც არასწორია. ჩვენ ყველას გვეხება, იმიტომ რომ ის ადამიანები ჩვენი საზოგადოების ნაწილი არიან, ხო? აი ამის დანახვება საზოგადოებისთვის, რა შეიძლება საზოგადოების მხრიდან იყოს მოთხოვნა კომპანიის მიმართ, რომ კომპანიამ გარემოზე იზრუნოს და არ დააზიანოს გარემო. თავის საკუთარ თანამშრომლებს ადამიანური პირობები შეუქმნას, თავის მომხმარებლები არ შეიყვანოს შეცდომაში რეკლამით თუ არასწორი ინფორმაციის მიწოდებით და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ლეგიტიმური მოთხოვნაა საზოგადოების მხრიდან. პრაქტიკას რომ გადავხედოთ, არათუ ბოლო 10 წლის წინანდელი ამბები, არამედ 5 წლის წინანდელი მედიის მუშაობაც რომ გავახსენოთ, CSR-ის საერთოდ არსებობდა თემა, რომელზეც ჟურნალისტები მუშაობდნენ, თან საერთოდ ამ თემაზე რაიმე განხილვა მიდიოდა მედია საშუალებებში. მე მიჭირს ყოველ შემთხვევაში გავიხსენო, რომ აი 5 ან 10 წლის წინ რომელიმე მედია საშუალება ამაზე საერთოდ თუ ლაპარაკობდა და ბოლო 2-3 წელია ნამდვილად ეს თემა ძალიან საინტერესო, აქტუალური და ბიზნესის მხრიდანაც ასე თუ ისე ხდება უკვე ამის ეტაპობრივად წარმოჩენა. თან რაც მთავარია, ბოდიში რო გაწყოთ, ნუ რაც მთავარია, იმას რომ ჟურნალისტები ამ თემით მეტად დაინტერესდნენ, თუნდაც ამ ბოლო 1-2 წლის განმავლობაში უფრო მეტად, სხვათა შორის ყოველდღე უფრო და უფრო მეტი ადამიანიც მხვდება, არა ჟურნალისტ არ მეცხრებიც, რომლებსაც, აი ჩვენ CSR-ზე რაღაც აი ვიცით და იქ მოусმინეთ და იქ რაღაცა იყო გაშუქებული და ეს ყველაფერი არის თქვენი ჟურნალისტების დამსახურება, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ მედიას აქვს ყველაზე დიდი ბერკეტი ხო იმისთვის რომ გაავრცელოს ინფორმაცია, მიწვევს გაცილებით მეტ ადამიანებს, თორე თქვა შეიძლება მე და ლელამ ბევრი ვილაპარაკოთ, ვიცახოთ, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენს წრეს ალბათ ვერ გავწდებით, რომელიც რაღაცა შემოფარგლულია, ხო? ერთ ძალიან მაგალითს მოგიყვანთ, რომ ეხლა ჟურნალისტებისთვის ჩემზე კარგად ცნობილია agenda setting-ის თეორია, ხო, ან თეორია, რომლის მიხედვითაც ესე იგი მედია შეუძლია არა მხოლოდ დღის წესრიგში წამოწიოს რაღაცა გარკვეული საკითხები, არამედ ფაქტობრივად ისიც კი გვითხრას, ხო, შეადგინოს დღის წესრიგი, არამედ ისიც კი გვითხრას, როგორ უნდა ვიფიქროთ ამ თემაზე, ხო? ახლა ეს ვიცით ყველა თეორიებისაც აქვს გავლილი. სწორედ ამის მე მაგალითად ჩემთვის ძალიან მაგალითია ხოლმე KFC-ის და Susan G. Comen's ფონდის თანამშრომლობა. რა ხულს, იმიტომ რომ KFC ცნობილი fast food-ის ბრენდი და Susan G. Comen's, რომელიც მკერდის კიბოზე მუშაობს, ძალიან ცნობილი ფონდია. ამათ მოახერხეს ისეთი კამპანიის გაკეთება და მედიასთან ისე ურთიერთობა და თანამშრომლობა, რომ ძალიან ისეთი ფართომასშტაბიანი მოცვა გააკეთეს ადამიანებში და იმ პერიოდში განსაკუთრებით, როცა მათ ეს დაიწყეს და ძალიან ბუმი იყო, ყველას ეგონა რომ მკერდის კიბო არის ყველაზე დიდი პრობლემა ქალებისთვის. სინამდვილეში, განსაკუთრებით იმ პერიოდში, გულსისძაფთა დაავადებები იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ ამ ფონდმა ფაქტობრივად მოახერხა თავისი საკითხის ისე კარგად წამოწევა, იგივე მედიის საშუალებით, ხო? რომ ყველა ადამიანმა უკვე იცოდა, რომ რა პრობლემაა ეს, რატო და ასე შემდეგ.
სხვაებმა ეს ვერ მოახერხეს. ვერცე კარგად. ანუ ჩემი აზრით ეს არის სწორედ ის agenda setting-ის კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება შენი თემა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მხვდებიან და ამბობენ, რომ იცით რა, ხალხს ეს არ აინტერესებს. არა, არ არის ეგრე, ვერ დაგეთანხმებთ ვერასოდეს. არ არის მხოლოდ სკანდალები, არ არის მხოლოდ ხალხს აინტერესებს ის სოციალური თემები აინტერესებს, აინტერესებს რა კეთდება მათთვის, რა შეიძლება უფრო და უფრო მეტ მოქალაქეს უნდება, რომ იყოს უფრო პასუხისმგებლიანი მოქალაქე, უფრო მეტად ჩაერთოს, უბრალოდ მათ ეს არ იციან. სწორედ მედიას აქვს ის ძალიან კარგი ბერკეტი, სწორედ თქვენ შეგიძლიათ ასე თქვა ეს multipliers როლი შეასრულოთ, ანუ ინფორმაციის გამამრავლებლის და მიწვდეთ მართლა 10,000-ობით ადამიანს და როგორც ელამ თქვა, გააცნოთ მათ ის, რომ აი რა როგორ არ უნდა ექცეოდეს კომპანია, ხო? აი ხა განვითარებულ ქვეყნებში მაგალითად როგორც კი რაღაცა კომპანიას რაღაცა შეიძლება, მედია ჩასაფრებულია და შეიძლება ბოიკოტიც გამოუცხადონ საერთოდ და გაყიდვები ჩაუგდონ ამ კომპანიას რა. ძალიან სწორია ჩემი აზრით. შეგვიძლია ასეც გავაკეთოთ. კარგი მაგალითები იქნება წავახალისოთ, ხო? უნდა ვიცოდეთ ეს კარგი მაგალითები. სწორედ მედიის დანიშნულება, რომ ეს კარგი მაგალითები ამოვქეკოთ, რაც შეიძლება მეც გავაცნოთ. რაც თავარია, უფრო მეც მოუნდეს ამის გაკეთება, ხო? იმ რაღაცა აი როცა კონკურსი ქონდა და ძალიან კარგი პროექტები და დააჯილდოვა CSR-ДЖ-მ გასულ წელს. რატომაც არ უნდა გაჩუქდეს ეს ყველაფერი, ხო? თქვენ ტელევიზია პირიქით ყველა ძალიან აქტიურად იყო ამას ჩართული და კი ძალიან დიდი დამსახურება გაქვთ ჩემი აზრით ამ ყველაფერში, იმიტომ რომ მართლა ალბათ ძალიან ბევრმა ბიზნესმენმა ახლა და იმედი მაქვს, რომ წელს როცა ჩაატარებს CSR-ДЖ კონკურსს, ამ მაყურებლის როლით ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა, რომ გაუზიაროთ როგორც წარმატებული ამბები, ასევე ის ადამიანები გავაცნოთ, ვინც ამ პროექტებში არიან ჩართულები და უფრო მეტმა ადამიანმა იცოდეს CSR პროექტების შესახებ და რასაც ქონდეს мотивация, რომ თავადაც იყვნენ მონაწილეები, როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე მედია საშუალების მხრიდან და საზოგადოებას, რომ მათ ქონდეთ მეტი ინფორმაცია, ქონდეთ მეტი ინფორმაციის მიღების სურვილი, მათ შორის და მეტი პასუხისმგებლობა ამა თუ იმ პროექტთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა და წარმატება მინდა გისურვოთ თქვენს და თითოეულ ჩემს კოლეგას, რომელიც მათ შორის ამ კონკურსში ჩაერთვება და კონკურსს მიღმა ძალიან საინტერესო ამბებს გაგვიზიარებენ. თამარ კვარაცხელიას კომუნიკაციების CSR-ის ექსპერტს და ლელა ხოფერიას CSR-ის ექსპერტს მასმენსლობთ საქმიანი დილის ეთერში. CSR-ზე არ უმუშავია ამჯერად, თუმცა ქუთაისში ყოფნისას ლევან თაღიაშვილმა საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმის ამბის გაშუქებიდან ცოტა გადაუხვია და ქუთაისის პარლამენტის შენობას მიაკითხა. რა მდგომარეობაში ამჟამად ტერიტორია, რას ფიქრობენ პარლამენტის გადატანაზე თავად ქუთაისელები, ნახოთ სიუჟეტი. საქართველოს პარლამენტის უკვე ყოფილი შენობა დღეს აი ასე გამოიყურება. აქ უკვე აღარც საშვებს ითხოვენ და აღარც სპეციალურ ნებართვებს. უბრალოდ სიუჟეტის გადაღებისას შეიძლება კითხონ ვინ ხართ, რა გინდათ და თქვენი პირადი მონაცემებით ჩაიწერონ. მას შემდეგ რაც საკონსტიტუციო ცვლილებების შედეგად ქვეყნის მთავარ კანონში საკანონმდებლო ორგანოს ადგილად ქუთაისი მითითებული აღარ არის, დოკუმენტის მიხედვით პარლამენტის ადგილსამყოფელი საქართველოს დედაქალაქი თბილისი გახდა. პარლამენტარებს პოლიტიკური თამაშების და არჩევნების ამარა ამ შენობის ბედი უკვე აღარც ახსოვთ და არც აღელვებთ. თუმცა ქუთაისელებს ჯერ არაფერი დავიწყებიათ. რატო გადაიტანეს თქვენი აი მაინც რას ფიქრობთ? რა იყო თავარი მიზეზი? თავარი მიზეზი რა იყო გადატანის? გადატანას ახლა იმის მერე იძახიან, რაც ეს ხელისუფლება მოვიდა. უფრო ალბათ რა ვიცი, თავისი ხუშტურების ის არის. ანუ არ მოგწონდათ რომ გადაიტანეს პარლამენტი თქვენი ერთ უწყობთ. ყოფილიყო რაში უშიდა ხელს პირიქით უკეთესი იყო. ხალხი ბინებს აკირავებდა ბოლო რაღაცა მოძრაობა იყო. ჩვენ იმას ვგზნობთ რომ მგზავრებმა იკლოს საერთოდ ქალაქში. ან თქვენი აზრით განვითარებაში ეხმარებოდა ქალაქი? რა თქმა უნდა ქალაქში რაც მეტი ასეთი რაღაცები იქნება უკეთესია ქალაქისთვის. თქვენი აზრით ანუ განვითარებაში ქუთაისს დაეხმარებოდა ის რომ პარლამენტი აქ დარჩენილი? ხო. ჩემი აზრით რა თქმა უნდა დაეხმარებოდა კი. აი რა იყო მთავარი მიზეზი რის გამო გადაიტანეს თქვენი აზრით? არ ვიცი ეს ხელისუფლების ნება იყო. მე პირადად ვერაფერს ვერ ვგრძნობ, ვერც როცა იყო მაშინაც და როცა გადავიდა. ქალაქისთვის კარგია, საპარლამენტო ქალაქი თუ იქნებოდა, ეხა ქუთაისი მაგას რა ჯობია. ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ასე გადაწყვიტეს და ქუთაისის მერმა ამ თემაზე სატელევიზიო კომენტარი BMG-სთან არ გააკეთა. თუმცა გითხრა, რომ ინვესტიციები ბოლო პერიოდში პარლამენტის გადატანის გამო არ შემცირებულა. ჩვენ ცხადია შინაგან საქმეთა სამინისტროსაც დაუკავშირდით, რადგან ბოლო ინფორმაციით სწორედ მათ უნდა გადაეცეთ შენობა. თუმცა კონკრეტულად რა ფუნქცია ექნება ქუთაისის პარლამენტის შენობას და რა ვადებში განხორციელდება ეს ყველაფერი ჯერჯერობით უწყებაში არ იციან. პარლამენტის გადატანის ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი ირაკლი კობახიძე იყო, რომელმაც მოსახლეობას გადაწყვეტილება უკეთესი კოორდინაციის
გაზრდით და პარლამენტის ინსტიტუტის გაძლიერებით განუმარტა. პარლამენტის ინსტიტუციურ გაძლიერებას ნამდვილად წაადგება ერთ შენობაში მისი არსებობა. პარლამენტის სასახლე არ არის მარტო სამუშაო ადგილი, ერთგვარი ოფისი პარლამენტისთვის. მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს ერთი სასახლე და მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტი იყოს დაფუძნებული დედაქალაქში. ჩვენ ვაძლიერებთ პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციებს, რაც ნიშნავს იმას, რომ უნდა იყოს ყოველდღიური ინტერაქცია პარლამენტსა და მთავრობას შორის, რაც შეუძლებელია პრაქტიკულად იმ პირობებში, როდესაც მთავრობა არის ერთ ქალაქში და პარლამენტი მეორე ქალაქში. დაიზოგება ყველა ის ხარჯი, რომელიც იყო ზედმეტი, გამომდინარე ორი შენობის არსებობიდან, ეს იყო დაახლოებით 2.5 მილიონი, რაც ზედმეტად ჭირდებოდა ორი შენობის შენახვას. სანამ პარლამენტარები ინსტიტუციის გაძლიერებით არიან დაკავებულები, ქუთაისის პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია ზიანდება. რისი რეაბილიტაციისთვისაც შესაძლოა მომავალში კიდევ რამდენიმე მილიონი ლარის გამოყოფა გახდეს საჭირო. მიუხედავად ყველაფრისა, ალბათ პარლამენტის გადატანის ერთ-ერთი ყველაზე მყარი არგუმენტი მაინც ისაა, რომ ჩინოვნიკებს უბრალოდ ეზარებოდათ ყოველდღე აქ სიარული. სწორედ ამას შეეწირა ჩვენს მიერ გადახდილი 340 მილიონი ლარი, რომელთაც სწორედ აი ეს შენობა ააშენეს. ვიცე-პრემიერის განცხადებით ანაკლიის კონსორციუმის ვალდებულებაა მოიზიდოს დაფინანსება და ააშენოს სპორტი. ნევან ახვლედიანი იმედოვნებს მაიაც კიტიშვილის ანაკლიაში ჩამოსვლის შედეგად პროცესი დაჩქარდება, რომელიც სპორტის მშენებლობას ხელს შეუწყობს. მწვანე ტბასთან ინფრასტრუქტურის მოწყობაზე სამინისტრო მილიონიან ხელშეკრულებას ამზადებს. ბიზნესი ახლავებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. ზედმეტად აჟიტირება ხდება ჩემი ვიზიტის და ჩამოსვლის თუ არ ჩამოსვლის, ამასთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაიაც კიტიშვილმა ანაკლიაში ვიზიტისას თქვა. კითხვაზე თავისი ინიციატივით ესტუმრა მინისტრი ანაკლიას თუ კონსორციუმისგან მიიღო მიწვევა. ის ამბობს, რომ ანაკლიას სამეგრელოში რამდენიმე ობიექტის დათვალიერების ფარგლებში სტუმრობს. ზედმეტად აჟიტირება ხდება ჩემი ვიზიტის და ჩამოსვლის თუ არ ჩამოსვლის. ახლა საქმიანი ნაწილში თუ გადავედით, სინამდვილეში ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ანაკლის განვითარების კონსორციუმთან, ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს პროექტი მთლიანობაში საქართველოს მთავრობის ინიციატივაა და აქედან გამომდინარე, ჩემი აქ ჩამოსვლით თუ არ ჩამოსვლით, ეს გადაწყვეტილება ნამდვილად არ იცვლებოდა. მე ძალიან დეტალური და ძალიან ღრმა ინფორმაცია მაქვს მთლიანობაში პროექტთან დაკავშირებით. მაქვს გაცნობილი ვარ იმ ინფორმაციასაც, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გვაწვდიდა კონტრაქტის შესაბამისად. მაქვს საკითხული კონტრაქტიც, მაქვს საკმაოდ ღრმა ცოდნა და ინფორმაცია და არაერთი შეხვედრა ამ პროექტთან დაკავშირებით, ასე რომ ჩემი ჩამოსვლით თუ არ ჩამოსვლით, ჩემი შტაბ-ჭრილებები ამ პროექტთან დაკავშირებით არ იცვლებოდა. ინფრასტრუქტურის მინისტრმა ანაკლის პროექტის მიმდინარეობაზეც ისაუბრა. მისი განმარტებით, პორტში პროექტის საჭიროებების მიმართ არანაირი კითხვა არ დგას. ერთადერთი პრობლემაა, რომ სამუშაოები ამ ტერიტორიაზე დღეს არ მიმდინარეობს. მაიაც კიტიშვილი აცხადებს, რომ ანაკლის პორტი უმნიშვნელოვანესია ქვეყნის ეკონომიკური უსაფრთხოების თვალსაზრისით და მისი საჭიროების მიმართ კითხვის ნიშნები არ დგას. ერთადერთი პრობლემა არის ის, რომ როგორც ხედავთ, დღეს სამუშაოები ამ ტერიტორიაზე არ მიმდინარეობს და ჩვენი და დარწმუნებული ვარ ანაკლის განვითარების კონსორციუმის სურვილიც არის ის, რომ სამუშაოები მიმდინარეობდეს, აქ იყოს გაჩაღებული უკვე სამშენებლო სამუშაოები და არა მხოლოდ ცარიელი ტერიტორია. ანაკლის განვითარების კონსორციუმის დირექტორი იმედოვნებს, რომ შემდგარი შეხვედრის და მაიაც კიტიშვილის ანაკლიაში ჩასვლის შედეგად მოლაპარაკების პროცესი კიდევ უფრო დაჩქარდება. ახვლედიანი ამბობს, რომ მინისტრი ანაკლიაში თავისი ინიციატივით ჩავიდა. ამ შემთხვევაში თავად გამოიჩინა ინიციატივა, ადრეც მოვიწვიეთ ჩვენ და ცხადია ეს ორმხრივად გადაწყდა. მოხარულები ვართ, რომ ჩამოვიდა ქალბატონი მაია ადგილზე და გაიცნო სამუშაოებს, ამბობს ლევან ახვლედიანი. ბანკებისთვის აქ ამის დაფინანსებას 4 საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი არის მობილიზებული, რომ პროექტში 400 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელოს. ეს უკვე ინტერპრეს ნიუსთან ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა თქვა. ლევან ახვლედიანი აღნიშნავს, რომ გასულ კვირას გამართულ შეხვედრაზე ყველა მხარის მხრიდან შეთანხმების მზაობა გამოითქვა. მოლაპარაკებები კი მნიშვნელოვანია პროექტისათვის. გასულ კვირას შედგა შეხვედრა და ყველა მხარის მხრიდან იყო სურვილი, რომ შეთანხმება კომპრომისისკენ წავიდეს. 13 მაისს იგეგმება
განხილვებას. შემდეგი შეხვედრა ინვესტორებთან ამბობს ლევან ახვლედიანი. ამასთან მისივე თქმით კონსორციუმი ყველაფერს აკეთებს, რომ ვადაში ჩაეტიოს და სამშენებლო სამუშაოები სრულად იყოს დასრულებული. Forbes-ის კვირასთან საუბარში მან კვირას განაცხადა, რომ 2020 წლის ბოლოს 21 წლის დასაწყისში თუ კი ინვესტორებთან მოლაპარაკება უახლოეს პერიოდში დასრულდება, პროექტი დათქმულ ვადებში გაიხსნება და გემების მიღებასაც მოახერხებს. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელს მერსედეს ვერა მარტინს შეხვდა, რომელზეც საქართველოში სავალუტო ფონდის მოქმედი და მომავალი მუდმივი წარმომადგენლები ფრანსუა პეშო და ფელინ ჩაკირიც ესწრებოდნენ. მიმდინარე მაკროეკონომიკური პარამეტრები, ეკონომიკური განვითარების ტენდენციები და რეგიონულ ჭრილში სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების საკითხები იყო განსახილველი მთავარი თემები. Pirveli აბანო ომალო საავტომობილო გზის გაწმენდითი სამუშაოები გრძელდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტი ავრცელებს ინფორმაციას, რომ ამ დროისათვის გზა გაწმენდილი არის საავტომობილო გზის 37 კილომეტრამდე და პარალელ რეჟიმში გაწმენდითი სამუშაოები ომალოს მხრიდანაც იწყება. თუშეთისაკენ მიმავალ გზაზე კი ავტოტრანსპორტის გადაადგილება მაისის ბოლოდან აღდგება. Ბათუმელების ინფორმაციით ხულოში მწვანე ტბასთან ინფრასტრუქტურის მოსაწყობად აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან გასაფორმებელ ხელშეკრულებას ამზადებს. შესაბამისი სამუშაოების ჩატარებას კომპანია მარდი სამინისტროს 1,36,363 ლარად სთავაზობს. ხელშეკრულება მას შემდეგ გაფორმდება, რაც კომპანია დამატებით დოკუმენტაციას წარადგენს. 2019 წლის 18 მაისამდე კომპანიამ სატენდერო კომისიაში უნდა წარადგინოს 51,498 ლარის საბანკო გარანტია, რის შემდეგაც ხელშეკრულება გაფორმდება. ბათუმის გამწვანების და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურმა ძველი ბათუმის ქუჩების გამწვანების პროექტი გამოაქვეყნა. ამ პროექტის თანახმად მასშტაბურად უნდა გამწვანდეს ზვიად გამსახურდიას და გიორგი მაზნიაშვილის ქუჩები. გამსახურდიას ქუჩაზე ოქროსფერ ტუიასა და ფოტინიას დარგავენ. მაზნიაშვილის ქუჩაზე კი კალისტემონისა და მწვანე ტუიას დარგვა გადაწყვეტილი. სულ 216 ძირი ხემცენარე უნდა დაერგოს. გამწვანების სამსახურის ინფორმაციით კი ხემცენარების შესაძენად ტენდერია გამოცხადებული. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 135,000 ლარს აღწევს. საგას ფილიალი ახლა უკვე ქუთაისის მისამართზე შეგიძლიათ მოიკითხოთ. კომპანია 25 წლიანი წარმატებული ისტორიით განაგრძობს წინსვლას, განვითარებას და ზრდას და ამიტომაც გადაწყვეტეს, რომ გააფართოვონ სავაჭრო ობიექტები და პროდუქციის ასორტიმენტით. სამჯერად ქუთაისს მიაკითხეს, რას თავაზობს კომპანია საგას ახალი ფილიალი მომხმარებლებს და როგორია მისი საომავლო გეგმები. ამის გასარკვევად მარიამ ადამია ქუთაისში ჩავიდა, მაღაზიის გახსნის ცერემონიალსაც დაესწრო და დეტალებს ახლა სიუჟეტით მოგვიყვება. 25 წლიანი წარმატებული ისტორიის მქონე კომპანია საგას მასშტაბები სულ უფრო იზრდება და ვითარდება. ამჯერად კომპანიის სავაჭრო ობიექტების ჩამონათვალს უკვე ახალმისამართზე ქუთაისის ფილიალიც დაემატა. აღმაშენებლის 64 ნომერში მდებარე შოურუმში წარმოდგენილია მსოფლიო ბრენდების მიერ წარმოებული გათბობის, კონდიცირების, ვენტილაციისა და წყლის სისტემების ფართო არჩევანი. ფილიალს ასევე აქვს სერვის ცენტრი, რომელიც მომხმარებლებს პროექტირებას, მონტაჟსა და საგარანტიო მომსახურებასაც შესთავაზებს. საგა უკვე 25 წელია უმარტივებს ცხოვრებას თავის მომხმარებლებს. ჩვენ გავხსენეთ ახალი ფილიალი ქუთაისში, სადაც წარმოდგენილი არის 40-ზე მეტი წამყვანი ბრენდის პროდუქცია, გათბობის, ვენტილაციის, კონდიცირების, წყალმომაგრაგების და ხანძარსაწინააღმდეგო სისტემების. მინდა აღვნიშნო, რომ მთავარი პრიორიტეტი არის უსაფრთხოება, ხარისხი და საიმედოობა. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ეს დღევანდელი დღე გაგვილამაზეს ჩვენმა უცხოელმა სტუმრებმაც. მომხმარებლებს გვთავაზობთ მსოფლიოს წამყვანი ბრენდების პროდუქციას. ფილიალს აქვს სერვის ცენტრი, რომელიც უზრუნველყოფს პროექტირების, მონტაჟისა და საგარანტიო მომსახურების შეთავაზებას ჩვენი მომხმარებლებისთვის. საგა კვლავ განაგრძობს მომხმარებლების კმაყოფილებას და ზრუნვას და უახლოეს მომავალში კიდევ გეგმავს ფილიალების გაფართოებას. კომპანია, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოს ბაზარზე გათბობის, კონდიცირების, ვენტილაციის, წყალმომარაგებისა და მზის სისტემების დანერგვაში
შემთხვევაში მომავალშიც აქტიურად განაგრძობს ფილიალების გაფართოებასა და სიახლეების დანერგვას. ამ ყველაფრის პარალელურად კი არ ცვლის მთავარ პრიორიტეტებს, რომლებიც გულისხმობს უსაფრთხოებას, ხარისხს, გარანტიას, მაღალკვალიფიციურ ხელოსნებსა და ლიცენზირებულ სერვისს. მე ვირჩევ საგას ჩემთვის და ჩემი ოჯახისათვის ხარისხი, კვალიფიციური მომსახურება და რა თქმა უნდა უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია. კომპანია საგა გვთავაზობს ცნობილი ბრენდების პროდუქციის ფართო არჩევანს. გასულ ზაფხულს საგაში შევიძინე კონდიციონერი, რომელმაც გვაჩუქა გრილი ზაფხული. საგას პარტნიორებისა და მომწოდებლების სია დღეისათვის 40-ზე მეტი კომპანიისგან შედგება და მათთან მრავალწლიანი თანამშრომლობის შედეგად კომპანიის სავაჭრო ობიექტების ქსელი ეტაპობრივად იზრდება და ვითარდება. ხედვები, გეგმები და მიზნები კი კომპანია საგას მთელი საქართველოს მასშტაბით აქვს დასახული. ქართული პროდუქციის შეძენისას უახლოეს მომავალში კონკრეტული ნაწარმის შერჩევა და არჩევა ხარისხის ნიშნით გახდება შესაძლებელი. მთავრობამ ქართული პროდუქციის დაცვის, ხარისხის გაზრდის და მისი პოპულარიზაციისათვის ახალი რეგულაცია შეიმუშავა, რომელიც ხარისხის ნიშნის გამოყენების უფლების მინიჭების წესს გულისხმობს. რას გულისხმობს თავად ეს წესი? რა კრიტერიუმებით დგება ხარისხის ქართული ნიშანი და რა განასხვავებს მას საერთაშორისო ხარისხის ნიშნებისაგან? თენგის კალანდაძეს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის მეურნეობის სტრუსათის დეპარტამენტის ხელმძღვანელს ვასპირძლობ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ თენგის, მადლობა ამისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. კრიტერიუმები და ხარისხის ნიშანი. რატომ ქართული ხარისხის ნიშანი? იმიტომ რომ ჩვენთან ხშირად კომპანიები ამოყობენ მაგალითად ევროპული ხარისხის ნიშნებით, რომელსაც ისინი იღებენ ბევრი მუშაობის შემდეგ და რა განასხვავებს მას? რატომ გადაწყდა რომ ქართული ნიშანი უნდა ყოფილიყო? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან საინტერესო თემაა ჩვენის აზრით და მოგეხსენებათ კვირა დღეს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა სწორედ ამ ნიშნების პრეზენტაცია მთაწმინდის ფესტივალზე, სადაც ჩვენ გავაერთიანეთ ჩაიზე ტაფლის ფესტივალთან ერთად ამ სიახლის პრეზენტაცია. დღესდღეობით მინისტრის ბრძანებით შექმნილი არის სოფლის მეურნეობის სამინისტროში მარკეტინგის საბჭო, რომლის ხელმძღვანელი მე გახლავართ პარალელურად დეპარტამენტის უფროსისა, სადაც გაერთიანებული არის სამინისტროს ცენტრალური აპარატისა და სხვა უწყებების წარმომადგენლები, ექსპერტები და სწორედ ერთ-ერთი ფუნქცია არის ხარისხის ნიშნების შემუშავება. რას ნიშნავს ეს და რა სიკეთეს მოგცემს როგორც მეწარმეს, ასევე მომხმარებელს. რა თქმა უნდა, ჩვენ ზრუნავთ პირველ რიგში, რომ ნებისმიერი სურსათი აკმაყოფილებდეს სურსათის უნებლობის ძირითად მოთხოვნებს, დღეს არსებულ კანონმდებლობას, მხოლოდ ამის შემდგომ იწყება დამატებით განხილვა იმ განაცხადისა, რომელსაც წარმოადგენს სხვადასხვა კომპანია, რომ მან მიიღოს. რა თქმა უნდა, ეს ნებაყოფლობითი პროცედურაა. 11 ნიშანი არის დროები და ჩვენ შეგვიძლია ეს კიდევ გავზარდოთ. კარგი ახალი იდეა თუ მოგვივა, ან ვინმე მოგვაწვდის ამ იდეას. 11 ნიშანზეა საუბარი, რა განასხვავებს მათ რის მიხედვით? 11 ნიშანი დღესდღეობით შემუშავებულია. პირველ რიგში ის ნიშნები, რომელიც დღემდე რეგულირდებოდა კანონით, ჩვენ ერთად მუშაობთ საკპატენტთან ერთად ამასთან დაკავშირებით. ეს არის დაცული გეოგრაფიული აღნიშვნა, დაცული ადგილწარმოშობის დასახელება. ჩვენ გვაქვს ასეთი თქვენ მოგეხსენებათ 20 სახის ღვინო და 8 სახის მინერალური წყალი, ასევე 20 სახის სურსათი გეოგრაფიული აღნიშვნები. ეს უკვე იყო დაპატენტებული, მაგრამ ლოგოტიპი არ არსებობდა უბრალოდ. ჩვენ ახლა შევიმუშავეთ ლოგოტიპი და რამდენიმე კომპანიას უკვე მივეცით ეს ლოგოტიპი, რაც უკვე ადვილად აღსაქმელია. მომხმარებლისთვის გასაგებენაზე რო ვთქვათ, მაგალითად, ისეთი ცნობილი პროდუქციები, როგორიც არის იტალიური პარმიჯანო ყველი, რომელსაც პატარა წითელი ნიშანი ადევს, რომ ის გამორჩეული არის სხვა პროდუქციისაგან, ფრანგული ყველი, კამამბერი, ბრი, რომელსაც 1000-ლოვანი ისტორია აქვს და ასე შემდეგ. აი ასეთი ლოგოტიპი გავაჩინეთ ჩვენ, მოგეხსენებათ ჩვენი თუშური გუდა, სულგუნი, ტენილი, ჩოგი, ეს პროდუქცია უკვე დარეგისტრირებულია პატენტში და მასზე უკვე გამოყენების უფლების მინიჭების დროს მივცემთ სწორედ ამ ლოგოტიპს. რა თქმა უნდა, ეს კონტროლზეა აყვანილი, სურსათის ეროვნული სააგენტო ამას აკონტროლებს, როგორც გაცემის დროს წინასწარ უნდა შეამოწმოს, ასევე გაცემის შემდგომ მასზე დაწესდება მონიტორინგი. აქ არ არის სახეობაზე საუბარი, აქ არის კომპანიის მიერ ნაწარმზე კონკრეტულად, ხო, იმიტომ რომ შეიძლება ერთი და იგივე ყველის სახეობა აწარმოოს სხვადასხვა კომპანია, მაგრამ ეს ნიშანი რომელს ენიჭება, რის მიხედვით იქნება გაწყვეტილი პროგრამის ის რაც დაპატენტებულია, იქ პირდაპირ სახეობაა მოცემული კონკრეტულად მხოლოდ სულგუნი დაუშვათ, არ მხოლოდ ჩოგი და ყველა სულგუნის მწარმოებელს ექნება ხარისხის ყველა სულგუნ ეს ნიშანი არის სახელმწიფოს მიერ დარეგისტრირებული. სულგუნის მწარმოებელმა უნდა მოიპოვოს მისი გამოყენების უფლება. ანუ ჩვენ უნდა შევამოწმოთ. როგორ მოხდება ეს? სურსათის სააგენტოს უნდა მომართოს განცხადებით, სააგენტო უნდა წავიდეს და არსებული წესის შესაბამისად
გადავიცოთ, რომელიც მინისტრის ბრძანებით არის გამოცემული, მოხდება შესაბამისობის შეფასება, ანუ ეს საწარმო აკმაყოფილებს თუ არა სულგუნისთვის შესაბამის იმ სპეციფიკაციებს და იმ პირობებს, რომ ჩვენ მივცეთ მას ხარისხის ნიშანი. რა თქმა უნდა, ეს არის შემოწმების შედეგად მოხდება მისი მინიჭება. ასევე შევიმუშავეთ ჩვენ სხვა უფრო მარტივი ხარისხის ნიშნები, ეს იმიტომ გავაკეთეთ, რომ მეწარმეები ამას შეეჩვიონ, ანუ გეოგრაფიული აღნიშვნა და მაგალითად ბიოპროდუქტის მიღება ცოტა რთული პროცედურა გახლავთ, მაგრამ მარტივი ხარისხის ნიშნებია, რომელიც ისევ წესებით არის, რა თქმა უნდა, განსაზღვრული, მომხმარებელი ამას ეჩვევა და ეს ლოგოტიპები ერთმანეთს არ გამორიცხავს, შეუძლია შემდგომ უფრო მაღალ ეტაპზე გადავიდეს. მაგალითად, ესეთი ხარისხის ნიშნები არის სხვა მთის პროდუქტი, ანუ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული 800 სოფელია კანონმდებლობაში მთის რეგიონს, რომელიც ეკუთვნის თუ იმ ზონაში ტარდება, რა თქმა უნდა, შესაბამისად ფუდსეიფტის მოთხოვნების დაცვით და ასე შემდეგ, ჩვენ მივანიჭებთ, რომ ეს არის უკვე მივანიჭეთ 17 კომპანიას, გადავეცით ეს სხვადასხვა სახის ლოგოები, მთის პროდუქტი ყველა ზონაში, ყველა სხვა ქვეყანაში ძალიან პოპულარობით სარგებლობს, ალპურ ზონაში მაგალითად დეკას ჩაი იყო, რომელსაც მივეჭით ჩვენ მთის პროდუქტის ლოგო. მაგალითად ესეთი მეორე ლოგო არის ბალახით ნაკვები. ეს ჩვენ უბრალოდ ჰაერიდან არ მოგვიტანია, პრაქტიკიდან გამომდინარე გავაკეთეთ და რატო? ძალიან პოპულარულია ჩვენი ცხვარი და ძროხა, რომელიც მთაში ძოვს წვანე ბალახს, ის უკვე ძალიან ინტენსიურად გადის ექსპორტზე, ის გამოირჩევა საგემოვნო თვისებებით და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დავიცვათ ესეთი პროდუქტი და განსაკუთრებული ნიშანი მივანიჭოთ, რაც რა თქმა უნდა ქმნის დამატებით ღირებულებას. რა არის ჩვენი მიზანი ნახეთ? ცნობადობა იყოს ადვილი, ადვილად მიკვლევადი და ადვილად აღქმადი იყოს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა შექმნას ამან დამატებითი ღირებულება მეწარმეებისათვის, ძვირი იქნება ეს პროდუქცია 20%-ით დაახლოებით და არა და ეს პრაქტიკა სწორედ ჩვენ ეს გავეცანით იტალიაში, საფრანგეთში რა ხდება ამ მიმართულებით, რამდენიმე ათეულობით მილიონი ევროს დამატებით ღირებულებას ქმნის იმ ქვეყანაში, ეკონომიკაში, სწორედ ასეთი ნიშური პროდუქცია. ჩვენ ახლა აქცენტი გავაკეთეთ ნიშურ პროდუქციაზე. კიდევ მაგალითად არის ესეთი ლოგო ხელით დამზადებული. დღეს შეიძლება ჩვენ შევიდეთ ჩვეულებრივად მარკეტში და ვნახოთ, რომ უკვე არის ეს ლოგო დატანილი, მაგრამ რა განსხვავებაა ნახეთ, ეს არის სახელმწიფო ნიშნები და ლოგო არის დაცული ჩვენს მიერ. ყველა ლოგოს ქვემოთ იქნება წარწერა, რომ ეს ეკუთვნის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თავისი ნომრით და ყველა ეს განთავსებული იქნება ჩვენს საიტზე. ეს არის მხოლოდ საინფორმაციო ლოგო, ეს არის ხარისხის ნიშანი, პირდაპირ მნიშვნელობით, რომელსაც სამინისტრო ანიჭებს. აუცილებლად ეს ნიშნავს, რომ ორმაგად დაცულია ეს პროდუქტი, ანუ პირველი რომ ფუდსეიფტის მოთხოვნებს ის აკმაყოფილებს და ასევე ხარისხის მოთხოვნები ყოველთვის ერთნაირია და ყოველთვის აკმაყოფილებს და ამ ნიშნის უკან სახელმწიფო დგას. აი ეს გარანტიები არის, როგორც ჩვენი მომხმარებლისთვის, ეს ხელშეუწყობს ასევე აგროტურიზმის განვითარებას, იმიტომ რომ ევროპელი მომხმარებლისთვის ეს უფრო ცნობადია ესეთი ხარისხის quality mark-ის ნიშნები და როდესაც ის შეამშვენებს გავს ევროპულ ნიშანს, ჩვენი ნიშანი და როდესაც ის ამას შენიშნავს, რა თქმა უნდა, შეცდომაში არ შევა, იმიტომ რომ იქ აწერია, რომ ეს საქართველოა და მისთვის უკვე ადვილად აღქმადია, რომ ეს პროდუქცია ორმაგად დაცულია. ჭირდება თუ არა საქართველოს ხელისუფლებას აკპატენტს, მათ შორის სხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან რაიმე ფორმით კონსულტაცია ან დამატებითი თქვათ ინფორმაციის მიწოდება, როდესაც პროდუქტი, ქართული პროდუქტი ახალი ნიშნით გავა საერთაშორისო ბაზარზე. თუ ეს ავტომატურად ნიშანში მიმოცემული ინფორმაციით იდენტიფიცირდება, თუ გჭირდებათ რაღაცა რეგისტრაციები ამა თუ იმ ქვეყანაში, იმისათვის რომ ამ ნიშნის შესაბამისი ინფორმაცია არსებობდეს ოფიციალურ წყაროებში. ჩვენ ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობთ საკპატენტთან. ეხლაც აი გუშინ და დღეს იქ მიმდინარეობს ინტენსიური ტრენინგები, ჩამოსული არიან ევროპელი ექსპერტები, ასევე ჩვენ ერთობლივად ვატარებთ, დაიწყო ახალი twinning პროგრამა და ევროპელი ექსპერტები გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას. თუმცა სავაჭრო ნიშნების რეგისტრაცია ევროპულ ბაზარზე შეგვიძლია ჩვენ 11 სავაჭრო ნიშანი გავყოთ რამდენიმე ნაწილად და ვთქვათ, რომ რაღაც ნიშნებს ჭირდება და რაღაც ნიშნებს არ ჭირდება. მაგალითად, რაც გითხარით, ანუ გეოგრაფიული აღნიშვნა, PDO, ანუ Protected Designation of Origin და GI, ანუ Geographical Indication. აი ეს რეგულირდება ევროპული კანონმდებლობით, მათ შორის ჩვენთან და დაპატენტებული პროდუქცია, რომელიც არის, ორმხრივი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ ევროკავშირთან, ანუ დაახლოებით ამ თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებში და პატენტ შორის მოლაპარაკებების ფარგლებში საქართველოში 3000-მდე ევროპული პროდუქცია არის დაცული, ანუ ჩვენ უნდა დავიცვათ ესეთი ხარისხის ნიშნის პროდუქცია და ჩვენი პროდუქციაც მიწოდებულია ევროპულ მხარესთან და ისინი ვალდებულები არიან
განიცვლიან თავიანთ ბაზარზე ჩვენი პროდუქცია ფალსიფიკაციისაგან. ეს ინფორმაცია გაცვლილია ერთმანეთში, ანუ გეოგრაფიული აღნიშვნები და ადგილწამოშობის დასახელებები დაცულია, ურთიერთდაცულობა და კონტრაქტი არსებობს, ხოლო სხვა ნიშნები რაც ჩამოგითვალეთ ხარისხის მთის პროდუქტი, ხელი დამზადებული და ასე შემდეგ, ეს მოქმედებს მხოლოდ ქართულ ბაზარზე, მაგრამ და ევროპაში და მას რეგისტრირება არ ჭირდება, მაგრამ თუ ასეთი პროდუქცია, იგივე მაგალითად მთის ჩაი, გავა ევროკავშირში, ცნობადობისთვის უფრო აღდუილი ასაქმელი იქნება მათი მხრით. რა ჭირდებათ კომპანიებს იმისათვის, რომ ეს ხარისხის ნიშანი მიიღონ და შემოსავალები რომ გაეზრდებათ პოტენციურად ეს გასაგები, მაგრამ პირველად შემთხვევაში ეზრდებათ თუ არა მათ ხარჯები და სახელმწიფოს მხრიდან ამ მომსახურებაში არის თუ არა ხარჯები გათვალისწინებული. სახელმწიფოს მხრიდან ხარჯები გათვალისწინებული არ არის და მათ ხარჯები არ ეზრდებათ. უკვე როგორც მოგახსენეთ, 17-მა კომპანიამ ეს სხვადასხვა ნიშნები უკვე მიიღო. ერთ-ერთი კომპანია შემიძლია დავასახელო გამოყოფილი გამორჩეული კომპანია ეს და რეკლამაში არ ჩაგვეთლება. მისი ყველი იყიდება duty free-ში, ეს არის ცივის ყველი, კარგი შეფუთვით. ერთი თვეა მათ უკვე რაც დაიტანეს ეს ხარისხის ნიშანი თავისი ეტიკეტზე და როგორც ამბობენ, გაუორმაგდათ გაყიდვები, რაც ძალიან საინტერესოა. დამატებითი ხარჯები არ უწევთ და რატომ? ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, ძირითადად food safety-ის მოთხოვნებს ისინი უნდა აკმაყოფილებდნენ, უნდა იყოს დაინსპექტირებული სურსათმოქმედო სააგენტოს მიერ და შემდგომ ვიხილავთ ჩვენ ხარისხის ნიშნების კუთხით, რამდენად იცავს იმ რეცეპტურას და ტექნოლოგიას და რამდენად სწორად ამსადებს. ეს არაფერი განსაკუთრებულ დამატებით ხარჯებს არ მოითხოვს. დაახლოებით რამდენი ხარისხის ნიშანი შეიძლება დღეს გვაქვს 11, როგორც აღვნიშნეთ, რამდენი შეიძლება იყოს, როგორ ფიქრობთ, თუ ამაზე მუშაობა მიმდინარეობს? ეს შეიძლება ნებისმიერმა კერძო პირმა, არასამთავრობო ორგანიზაციამ, ნებისმიერმა დაინტერესებულმა პირმა მოგვაწოდოს კარგი იდეა, ჩვენ მარკეტინგული საბჭოს შევიგრიბებით, განვიხილავთ და მე შემიძლია უკვე ახალი იდეა რაც მომევიდა გითხრათ, ჩვენ ახლა დავწერეთ მარკეტინგული სტანდარტი სოფლის, ანუ საკარმიდამო ნაკვეთში გამოზრდილ სოფლის ქათამზე, რომელსაც უცხოელები free range უწოდებენ, ანუ თავისუფალ გარემოში გაზრდილი, შევიმუშავეთ, უკვე ვიწყებთ თანადაფინანსების პროგრამას, რომ სხვადასხვა სოფლებში, რაიონებში გაჩნდეს ქართული სოფლის ჯიშის ქათმის წარმოება, სრულად აწყობილი როგორც საჭირო და ამაზე გავაჩინოთ ცალკე ახალი ლოგო, რომელსაც ერქვება თავისუფალ გარემოში გამოზრდილი free range ინგლისურად. დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი საინტერესო იდეა იქნება, რომელზეც აუცილებლად ჩვენს მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაციას. მე წარმატებას გისურვებთ და წარმატებას გისურვებთ მათ შორის იმ შემოსავლების ზრდაში, რომელიც ამ პროექტის მიხედვით გაქვთ თქვენ წინასწარ დათვლილი და გათვალისწინებული და რა თქმა უნდა იმ კომპანიებს, ვისაც აქვს სურვილი, რომ მსგავსი ხარისხის ნიშნით ისარგებლოს, შეუძლიათ რომ დამატებითი ინფორმაციისათვის და შესაბამისი ხარისხის ნიშნის მიღებისათვის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიმართონ. ჩვენ კი სტუდიაში თენგიზ გალანდაძეს, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის მეურნეობის და სურსათის დეპარტამენტის ხელმძღვანელს მოსპინძლობთ და მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. წინ მოკლეს სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში უკვე ბუკა პეტრიაშვილთან ერთად გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ძალიან მოკლე და საპატიო პაუზის შემდეგ ბუკა პეტრიაშვილი უნდა შემოგვერდეს ახლა საქმიანი სტუდიაში. ბექა ბაციკაძეც ჩვენთან ერთად არის და მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც ერთი გადაცემა იყო გამოშვებული, მთელი გასული კვირა ძალიან დიდი მოლოდინი მქონდა იმისა, როგორი იქნებოდა მისი თუნდაც საუბრები ეთერს მიღმა მიმდინარე მოვლენებზე და პროცესებზე, არა მხოლოდ მსოფლიოში, საქართველოსთან დაკავშირებითაც და დღეს სწორედ ბილი ძალის თემაზე ვაპირებთ საქმიანი ეთერში საუბრის დაწყებას. ბუკა პეტრიაშვილი შემოგვერდეს სტუდიაში. ეს არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა და არ არის მხოლოდ საქართველოში პრობლემა, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენთან ბოლო დღეებმა რაღაცნაირად გული მოგაფხანინა რაღაცა თემებზე და პირიქით დაგწყვიტა კიდე ზოგიერთი განცხადების პარალელურად, მაგრამ ფაქტია, რომ ძალას იკრებს ქვეყანაში და არა მხოლოდ საქართველოში ეს პრობლემა. დილამშვიდობის ანა, დილამშვიდობის ბექა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ვერანაირად ვერ აულიდით დღეს გვერდს მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო დღის წესრიგიც არის უაღრესად გადატვირთული და ძალიან დახუნძლული, ესე ვთქვათ, ცხელცხელი ამბებით და შევეცდები, რომ ყველა თავარი თემა მოახერხოთ, რომ ჩავატიოთ ჩვენ დღევანდელ მიმოხილვაში. საქართველოში დღევანდელი და ხვალინდელი დღე არის ძალიან და ეს დღეები საერთოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური იმ თვალსაზრისით, რომ რამდენად თვალხილულია და რამდენად ნათელია და ხელშესახები რეალური რბილი ძალის გამოყენება, რუსული რბილი ძალის გამოყენება საქართველოში. კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალამ რამდენიმე დღის უკან დაანონსა და ეს თემა, ესე ვთქვათ, ჩაქრება, ისევ აინთება, ჩაქრება, ისევ აინთება და დაანონსა ისევ რაღაცა ამ ნეიტრალიტეტის მიუმხრობლობის ეს ორი სხვადასხვა კიდევ გასამიჯნია ეს ტერმინები და თემები ერთმანეთისგან, მაგრამ ნეიტრალიტეტის მიუმხრობლობის, ასევე თავდაცვის ბიუჯეტის შემცირების, რომელიც არანაკლებ საზიანოა და ეხლა მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით ჩემს მოსაზრებას და არა მხოლოდ ჩემსას. ნეიტრალიტეტთან მიმართებაში ერთმნიშვნელოვნად და ცალსახად შეიძლება ითქვას. ისტორია ამ იდეის დამანონსებლებსაც მშვენივრად აქვს შესწავლილი. არა მხოლოდ საქართველოსი, არამედ ჩვენი სამეზობლოსი და საერთაშორისოც. შესაბამისად, პრაქტიკა ნეიტრალიტეტის დამკვიდრების და წარმატებულად დამკვიდრების და შესრულების არის ძალიან ბევრ ფაქტორთან დაკავშირებული. ამას დაჭირდება ნამდვილად ცალკე გადაცემა, ცალკე თემა, რომ ვისაუბროთ და განვიხილოთ ქვეყნები, სად რა კონტექსტი იყო. სწორედ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა კონტექსტში ხდება ამ ნეიტრალიტეტის გამოცხადება. მაგრამ მარტივად რომ თქვა და აღვნიშნოთ შორს რო არ წავიდეთ და რა თქმა უნდა მივბაძოთ ავსტრიას, შვეიცარიას ეკონომიკის განვითარებაში და კანონის უზენაესობაში, მაგრამ ეხლა ამ თემაში კონკრეტულად მოლდოვა იყო პირველი, რომელმაც გამოაცხადა ნეიტრალიტეტი და ოფიციალურად შეიტანა თავის ესე ვთქვათ, კანონმდებლობაში უმაღლეს დონეზე, რომ არის ნეიტრალური ქვეყანა, არავითარი სარგებელი შედეგი კონკრეტული ამას არ მოუტანია მოლდოვისთვის, ყველამ კარგად იცის. უკრაინა 2010 წელს იძულებული იყო, რომ რეალურად იანუკოვიჩის ხელისუფლების და მმართველობის პირობებში გამოეცხადებინა და განეცხადებინა, რომ იღებს გეს ნეიტრალიტეტისკენ. როგორც განვითარდა მოვლენები ყველამ კარგად იცის 50-იან წლებში უნგრეთმა სცადა რომ თავი დაეცვა საბჭოთა კავშირის ესე ვთქვათ პირდაპირი აგრესიისგან ჩარევისგან სამხედრო გამონაბიჯები გააკეთა განცხადებები გააკეთა მაგრამ რაც მოყვა ამ განცხადებებს ყველამ კარგად იცის სისხლში ჩაახშეს
ამის თაობაზე თანაც არის ძალიან კარგი კვლევები გაკეთებული, ძალიან კარგი ანალიზი გაკეთებული. მაგალითად ეს ფაქტებიც მე ხა კონკრეტულად ბატონ ირაკლი მენაღარიშვილის სტატიიდან შეგვიძლია იხილოს ამის განცხადებები, მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი იყო რეალურად ამის ზონდირება. მთავარი არის ის, რომ რუსეთში როგორც ჩანს ეს ფანტაზიები შორს ვერ მიდის. თავის ქვეყნის განვითარებაზეც რო შევხედოთ რუსეთისასაც ეს შორს ვერ მიდის. ამიტომაც პერიოდულად რაღაცა პერიოდულობით ხდება ამის ზონდირება, რომ აი ნიადაგი ხო არ არის იმისათვის, რომ ნეიტრალიტეტის საკითხი იქნას განხილული. სინამდვილეში როგორც ცნობილმა ნიკოლო მაკიაველიმ განაცხადა, მეგობრები გთავაზობენ მოკავშირეობას და მტრები კი ნეიტრალიტეტს. შესაბამისად, აქ საუბარიც კი ზედმეტია იმაზე, რომ ნეიტრალიტეტი შეიძლება რაიმე ფორმით რუსეთის არსებობის პირობებში. ეს კონსპირაციები, მსჯელობები, რომ აი დასხდებიან რუსები, ამერიკელები, ევროპელები და შეთანხმდებიან ყველა და მე აქ იქნება იდეალურად ყველაფერი ამ ნეიტრალიტეტის პირობებში, სამწუხაროდ 1994 წლის ბუდაპეშტის მემორანდუმი, სადაც ვალდებულება ჰქონდათ აღებული უკრაინამ, როდესაც ბირთვულ იარაღზე და შეიარაღებაზე უარი თქვა, საბჭოთა რუსეთი იყო ერთ-ერთი ამ ვალდებულების ამღები მისი უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე. როგორც რუნავს ჭალებში, რა თქმა უნდა, ყველამ კარგად ვიცი და ყველა კარგად ხედავთ ამას. ისევე როგორც ამ რუსული რბილი ძალის ეხლა ყველაზე სახიფათო და ასევე ძალიან ესეთი საზიანო გამომჟღავნება და გამოხატულება არის რეალურად რა თქმა უნდა ჩვენი შეიარაღებული ძალების დაკნინების მცდელობა. მე ამას დაუფარავად ვიტყვი, იმიტომ რომ არ ჭირდება საქართველოს ეს ამდენი არ ჯარი ჭირდება, არ ამდენი არც შეიარაღება ჭირდება, რა გვინდა რომ გქონდეს ეს შეიარაღება რა გადაკეტავს ერთ გზას რუსეთი და ეს არის მარტივი, პრიმიტიული, უთავმოყარეობა, ბოდიში ამ სიტყვისთვის ლოგიკა, რომელსაც ვერანაირად ვერც კი მიიღებენ თვითონ იმ რუსეთშიც კი, ვინც ამას გეგმავს. რუსეთშიც კარგად გეგმავენ და კარგად იციან, რაც მეტი შეიარაღება აქვს კონკრეტულ ქვეყანას, რაც უფრო მაგარია მისი ქვეყანა, რაც უფრო გაწვნილია მისი ჯარი და რაც უფრო ძლიერია პირველი თავდასხმის მოგერიების შემთხვევაში, მით უფრო მეტი მსხვერპლია და მით უფრო მეტი ზარალი მისთვის, მით უფრო წამგებიანია პოლიტიკურად, მით უფრო წამგებიანია მატერიალურად და რეალურად ეს მას სხვა ჭაობებში მიათრევს. ამიტომ 10-ჯერ, 100-ჯერ დაფიქრდება უფრო მეტი საჰაერო თავდაცვის სისტემის უზრუნველყოფის პირობებში საქართველოს წინააღმდეგ წამოსვლაზე 10-ჯერ, 100-ჯერ უფრო მეტად დაფიქრდება თუ ექნება საქართველოს სტინგერი და თუ ეყოლება ის ბატალიონები გაწვნილი, როგორიც უნდა ყავდეს. ამიტომაც ისევ ნიკოლო მაკიაველის დავესესხები, ძლიერი ჯარის პატრონი აუცილებლად ძალიან სწრაფად იპოვის ძლიერ მოკავშირეს. არა მხოლოდ ძლიერი ჯარისთვის, მაგრამ არავისთვის ეს საიდუმლო არ არის რეალურად, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალების ძალიან დიდი დამსახურებაა საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის შედეგად, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან მის სამხედრო ელიტასთან საქართველოს და არა მხოლოდ სამხედრო პოლიტიკურ ელიტასთან აქვს ძალიან ძლიერი მჭიდრო და მართლაც სტრატეგიული კავშირი. რაც შეეხება იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებს შევეხეთ და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზების განლაგებასთან მიმართებაში მინდა ვთქვა, მე მომხრე ვარ, მე ხარს უჭერ, მე ამას ღიად ვაცხადებ, მაგრამ ეს არ მე მაქვს ამის ფუფუნება. მე ხა ვარ თქვენი მიმომხილველი, მე მოსახლეა ჩვენს ძვირფას მაყურებელს ამის ანალიზის გაკეთების საშუალება მოგდა ჩემი სურვილების გამოხატვის იქნება ეს ჩემ ბლოგში თუ ჩემს გადაცემაში, მაგრამ ბუნებრივია სახელმწიფო თანამდებობაზე ყოფნის დროს მე მაინც უფრო მოვერიდებოდი, ფრთხილად ვიქნებოდი ყოფნის ან არ ყოფნის დაფიქსირებას მიზანშეწონილობის, იმიტომ რომ ჩვენმა მეგობარმა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა საქართველოში მაშინ ღიად და ნათლად განაცხადა ამ შეკითხვაზე, რომ რა სიტყვით ბაზების არსებობის, ბაზების დაფუძნების შემთხვევაში მაშინ უნდა შედგეს სრულიად ახალი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი, რაც გულისხმობს ნატოს-კენ სწრაფვიდან
არა სამოკავშირეო non-ally ქვეყნის სტატუსისკენ სვლას. რაც მე მგონია, რომ დღეს მდგომარეობით არასწორია, იმიტომ რომ ჩვენ მიზანსტრაფულად მივდივართ ნატოს წევრობისკენ და შესაბამისად ის სამხედრო კომპონენტი, რაც იქნება საქართველოში ნატოს წევრობიდან მიღებული, ის უფრო უპრიანი და სწორი იქნება. თუმცა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკელებთან სამხედრო სფეროში თანამშრომლობა გაგრძელდეს. და რაც შეეხება ამ დღევანდელ დღეს და ხვალინდელ დღეს დემოკრატიული სამყარო ევროპა აღნიშნავს დღევანდელ დღეს აღნიშნავს ფაშიზმზე გამარჯვებას, ხვალ 9 მაისს აღინიშნება ფაშიზმზე გამარჯვება და ამ ფაშიზმზე გამარჯვებას ხვალ როგორც არ უნდა ვატრიალოს ჩვენი ვეტერანები ნამდვილად აღნიშნავენ 9 მაისს. ყოველთვის ამის მომხრე ვიყავი ყველა სტატუსში და ყველა პოზიციაში, რომ ვეტერანებისთვის ის 9 მაისი არის რეალურად შემოხაზული წითლად და ვიდრე გვეყოლება ერთი ვეტერანი, აი ეს აღნიშნავს აუცილებლად 9 მაისს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შესაბამისად აქ უკვდავების პოლკმა უნდა ისე ირნოს ჩვენს ქუჩაში. ქვეყანა ვერ გააკეთებს ნამდვილად, ეხლა ვერც ერთ შემთხვევაში რუსეთს ვერ დავემგვანებით, ვერ აუგრძალავთ ადამიანებს აქციის ჩატარებას, მსვლელობის ჩატარებას, მაგრამ საზოგადოებამაც თავის მხრივ რეაგირება უნდა მოახდინოს. ძალიან კარგია, რომ ვიცი, რომ რაღაცა განწყობები არის რეალურად, რომ ღონისძიებები იყოს განხორციელებული, საზოგადოების და მოქალაქეობრივი თვითშეგნების ამაღლებასთან მიმართებაში ძალიან კარგი მაგალითი იყო რადიო თავისუფლების წყაროებში იყო ეს ინფორმაცია ჩეხეთის პატარა ქალაქ ოსტრავაში ჩეხეთის მოქალაქეს რომელსაც ჰქონდა 4 ვარსკვლავიანი ბუტიკური სასტუმრო ბრიონი ჰოტელ ემას ჰქონდა დახლზე ესეთი ძალიან საინტერესო და განაცხადის შესავსები აღიარებ თუ არა რომ ყირიმი არის უკრაინის შედის უკრაინის შემადგენლობაში იცით რომ ჩეხეთშიც ძალიან ისევე როგორც ყველგან სხვაგან ძალიან ხშირად ჩადიან რუსი ტურისტები იქ გარკვეული ნაწილის გაღიზიანებაც გამოიწვია ვიღაცამ სასამართლოშიც უჩივლა სასამართლომ პირველ ინსტანციაზე დააკმაყოფილა ეს საჩივარი 20,000 კრონით დააჯარიმეს მე გააგრძელა მანჩივილი და მეორე უკვე საკონსტიტუციო სასამართლოში მან მაინც თავისი გაიტანა და ის 5,000-მდეც რო დაუყანეს ის გადასახადი ისიც კი მოუხსნეს მან გაიტანა ჩეხი ადამიანია ჩეხი კაცია მწარეთ ახსოვს 1968 წლის გაზაფხული და არა მხოლოდ და მას დღეს თითქოს თავის ბიზნესზე ზრუნვა რეალურად უფრო მეტად უნდა ადარდებდეს ვიდრე ყირიმი, მაგრამ რეალურად მისი შეგნებაც უფრო მაღალი. მე არ ვიძახი არც ერთ შემთხვევაში რომ გავიდეთ ეხლა და რუს ტურისტებს რაღაცა დევნა დაუწყოთ ან რაღაცა, მაგრამ ასეთი ტიპის ან სხვა რაიმე ამდაგვარი პასუხისმგებლობები და საზოგადოების დამოკიდებულების დემონსტრირებით, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო საქართველოა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დიდ შეფერხებებს არ გამოიწვევს. თუმცა აქვე მინდა ვთქვა ისიც, რომ საზოგადოებაშიც არის ესეთი რაღაცა მუშაობა ჩასატარებელი, იმიტომ რომ გუშინ იყო ჩვენი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ 26%-ით გაიზარდა რუსი ტურისტების რაოდენობა და 59%-ით შემცირდა ერთ-ერთი კონკრეტული აღმოსავლური ქვეყნიდან ტურისტების რაოდენობა. ზოგადადაც აღმოსავლური ქვეყნებიდან ტურისტების რაოდენობის შემცირებას მიესალმებიან. მე მგონია, რომ ეს რაღაცა თბილი ძალის ნაწილიც არის, როგორც ნაციონალისტური და ულტრამემარჯვენე ძალების ამ მხრიდან ამის წამოწევა ხდება და ასევე რეალურად რაღაცა ფობიების, რომელიც არსებობს განმორჩენილი. თუმცა აქაც დახვედრის თემა. ალბათ თავარი ბათუმის ბულვარში იქნება თუ არა რუსეთის დროშა და როგორი იქნება შესაბამისად რეაქცია. ერთმნიშვნელოვნად, რა თქმა უნდა, უბრალოდ, როდესაც საუბარია საბოლოო ჯამში, როდესაც ჩვეულებრივ ტაქსის მძღოლთან, მოქალაქეებთან
ქალაქესთან შედიხარ ამ საუბარში, რომ აი რა რითი არის უკეთესი შენთვის რუსი ტურისტი, საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო ელემენტამდე მივდივართ, რომ რუსი კარგად ხარჯავს. ეს არის და ეს და თუმცა რიცხვები ამაზე საერთოდ არ მეტყველებს. რიცხვები ამაზე სრულებითაც არ მეტყველებს, საპირისპიროდ მეტყველებს. ანუ ის დიდი პატრიოტული შემართება, რომ არ დაუცმობთ არსად გოჯა მიწას აღმოსავლელებს და შეიძლება ეს გავაკეთოთ თქვათ იგივე რუსების სასარგებლოდ, რომლებიც გვომბავდნენ, დღემდე ხალხს პარავენ, ნახირი მიყავთ როგორც მეკობრეებს ჩვენი ტერიტორიებიდან, ეს შეიძლება. მაინც რაღაცნაირად ეს არის საქმე. ჩვენიანები არიან, მეზობლები არიან და ასე შემდეგ, თუმცა ბოლო-ბოლო როგორც ჩანს, ეს ყველაფერი დადის მაინც კონკრეტულ ლომამდე. მონეტარიზაცია ხდება ამისი, ამიტომაც ამაზეც საზოგადოების მუშაობა და შესაბამისი უწყებების მუშაობა არის საჭირო. მე ნამდვილად ულოცავ ყველა ფაშიზმზე გამარჯვებას და ულოცავ ყველას ხვალ ჩემთვის ევროკავშირის დაბადების დღე არის მაგალითად 1950 წელს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რობერ შუმანი გამოვიდა ინიციატივით რომ შექმნილიყო ასეთი კავშირი მომდევნო წელს შეიქმნა ქვანახშირისა და ფოლადის ესე ვთქვათ კავშირზე დაფუძნებული პირველი ევროგაერთიანების პირველი ესე ვთქვათ საფუძველი რომლის შემდეგაც მართლაც დაიწყო ამ წარმატებულმა ორგანიზაციამ სერიოზული წინსვლა და სერიოზული განვითარება. ხო და აი მაგაში არის ზუსტად საქმე, ჩემთვის შენ ხარ ევროპა. შენი დაბადების დღე არის ზუსტად. თუმცა გუშინ როგორც გავიგე, მაინც კაი ის ხარ ქონდა წინა სასაჩუქრო სიტუაცია. მაგრამ ეს ევროპას ეხებოდა და იმიტომ რა თქმა უნდა, ევროპაც არ არის საუკეთესო ფორმაში, გუშინდელი ერთ-ერთი გუნდის არ იყოს, საუკეთესო ფორმაში არ არის. გუშინ და დღეს გახდა ცნობილი რომ დიდი ბრიტანეთი მიიღებს ევროპარლამენტის არჩევნებში მონაწილეობას, გადი არ გავალ, დარჩი არ დარჩები ამ წვალებაში, ესე ვთქვათ, ვერ მოასწრეს მათ გადაწყვეტილების მიღება, მე არ ვიცი ისე როგორ მოასწრებენ და როგორ განვითარდება და რამდენად შესანთანხმებული იქნება ბრექსიტი. ხვალ შენდაბადების დღეზე იკრიბებიან ევროკავშირის სამიტის ლიდერები რუმინული ტრანსილვანიის ქალაქ სიბიუში, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ესეთი რაღაცა ცოტა აჭრილი სიტუაცია ბოდიში ვიხმარ ამ სიტყვას. ესეთი მოგზალებული სამიტი იქნება, დონალდ ტუსკმა გაახმიანა რომ იქნება შეთანხმებული სტრატეგიული დოკუმენტი, ეს ძირითადი 엘ემენტები, რომელიც დამტკიცდება შემდგომ უკვე ევროპარლამენტის არჩევნების მერე. ახლოვდება უკვე ეს ევროპარლამენტის არჩევნები 23-26 მაისს იქნება ევროპარლამენტის არჩევნები. ძალიან საინტერესოა ის რომ ამ შემთხვევაში ყველამ თავთავის ულტრამემარჯვენეებს მიხედოსო და ევროკავშირშიც ძალიან ღონიერდებიან, ძალიან ძლიერდებიან სხვათა შორის და დღეის მდგომარეობით ემანუელ მაკრონის და მარი ლეპენის პარტიებს მაგალითად ბოლო კვლევების მიხედვით ერთნაირი მაჩვენებლები აქვს ზუსტად 21-22%-ის ესე ვთქვათ მიდამოებში არიან, ძალიან საინტერესო და დაძაბული ბრძოლა იქნება მათ შორის. წინასწარი პროგნოზით ტრადიციული ცენტრისტულ მემარჯვენე პოლიტიკური გაერთიანებები ევროპის სახალხო პარტიაში შემავალი პარტიები მიიღებენ დიდ უპირატესობას, ლიბერალ დემოკრატები აუცილებლად იქნებიან წარმოდგენილი პარლამენტში, მაგრამ გაიზრდება ასევე არის მაღალი ალბათობა და ვარაუდი რომ გაიზრდება ულტრამემარჯვენეების წარმომადგენლობა, ამას ყველა წინსწრები არჩევნებით, სადაც არის ადგილზე არჩევნები სხვადასხვა ქვეყნებში, ამაზე მიუთითებს, ამაზე მეტყველებს და რა თქმა უნდა ეს ასევე სერიოზული საკითხია, იმიტომ რომ ტოპ ერთის ნომერ პირველი საკითხი დღის წესრიგში ევროკავშირის ტერიტორიაზე არის მიგრანტების საკითხი, არის მიგრაცია, გაასწრო ეკონომიკა, მეორე ადგილზეა ტერორიზმი, მეორე ადგილზეა ტერორიზმი და მესამე ადგილზე არის ეკონომიკა, პირველზე არის მიგრაციის პრობლემა. აი გაკეთებულია სპეციალური ჩარტები, სადაც ამ პრობლემაზე არის საუბარი. თუ გვაქვს კიდევ რამდენიმე წუთი
გავაცეთ შევხვდეთ ამ თემას BMG-ის გუნდის წევრები რამდენიმე დღის განმავლობაში სხვადასხვა თემით და სხვადასხვა ფორმით ცდილობდით რომ ჩინეთ-ამერიკასთან დაკავშირებული ის პროცესი რომელიც დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებას ეხება რომ გაზარდოს გადასახადები ამ ნაწილში მივუხილეთ მაგრამ რა ხდება დღეს რა სიტუაცია გვაქვს და სად არის ტრამპი მით უმეტეს კიდევ უფრო აქტიურდება წინა საარჩევნო ზამთრით და ის აგრძელებს მათ შორის იმ თავისი ნარატივის მიმართულებით უკვე კონკრეტული მოქმედებების გატარებას. ეს მისი სტილია უკვე დემონსტრირება ამ სტილის წესით და რიგით ამ კვირაში უნდა შედგეს ასე ვთქვათ ჩინური მაღალი თანამდებობის მაღალი რანგის დელეგაციის ვიზიტი და იდეაში ასეთი მოლოდინი იყო რომ უნდა შეთანხმებულიყვნენ სავაჭრო შეთანხმებაზე, ტარიფებზე და ასე შემდეგ. ტრამპი ცოტა ხნის წინაც კი აცხადებდა, რომ შეთანხმება პრაქტიკულად უკვე საფინიშო სწორზეა გასული, საკმაოდ კარგ შეთანხმებას ვიღებთ და იყო რაღაცა დიდი ამბების განწყობას. მაგრამ აი ყველასთვის მოულოდნელად ამ კვირის დასაწყისში მან თავისთვის დამახასიათებელი ეს მისი სტილის დამახასიათებელია სიხისტით განაცხადა რომ თუ არ დაიდება ის შეთანხმება რაც მოაწყობს ამერიკის შეერთებულ შტატებს მაშინ დღეს არსებული ესე ვთქვათ მორატორიუმი ახალი ტარიფების შემოღებაზე 200 მილიარდიან პროდუქციას ეხება ეს ახალი ტარიფების შემოღებაზე აუცილებლად შევა ძალაში. ამ კვირის ბოლომდე აქვთ მათ ეს დედლაინი ბოლო ვადა. შესაბამისად დღეს მართლა ძალიან რთულია რამდენად იმოქმედებს ჯერ ერთ-ერთი ეს ჩინეთზე და რამდენად რეალურად მიაღწევს რაიმე კონკრეტულ შედეგს და საერთოდ შედგება თუ არა ეს მოლაპარაკებები, იმიტომ რომ დადასტურებული რეაგირება, ვთქვათ, ან არ ჩასვლაზე, ან ჩასვლაზე ჯერჯერობით ჩინური მხარის მიერ არ ყოფილა. ჩინეთი და ამერიკის შეერთებული შტატები ესე ვთქვათ იბრძვიან ყველგან, უპირისპირდებიან ერთმანეთს ყველგან, მათ შორის უკვე არქტიკაშიც, ჰელსინკიში იყო არქტიკული საბჭოს, ანუ არქტიკული ქვეყნების შეკრება, სადაც მონაწილეობდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, 8 ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ და დამკვირვებლის სტატუსით მონაწილეობდა ჩინეთიც, როგორც ახლო-მახლო ხო, იქ ახლო-მახლოში მყოფი ქვეყნის სტატუსით მონაწილეობდა სახელმწიფო მდივანმა ამასთან დაკავშირებით ძალიან ხისტი და ძალიან მკაფიო პოზიცია გამოხატა, რომ ჩინეთს არაფერი ესაქმება და ასევე ჩინეთი განიხილავს ამას როგორც სატრანსპორტო მიმართულებას, როგორც ესე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვან მინერალებთან წვდომის შესაძლებლობას, მაშინ როდესაც რუსეთს მართლაც აქვს ლეგიტიმურად ეს უფლება რომ იქ იყოს თანაბარ ზომის მონაწილე და მოთამაშე. იქ იქვე შეხვედრა იყო სახელმწიფო მდივან პომპეოსა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვს შორის ეს მოყვა ტრამპსა და პუტინს შორის გამართულ სატელეფონო საუბარს. აქ უფრო ნაკლები ბრომანსის ნიშნები იყო, პოზიციები დააფიქსირეს და გაცვალეს ვენესუელასთან მიმართებაში. ვენესუელაში ძალიან საინტერესო შეიძლება ძალიან სწრაფად განვითარდეს პოზიციები და ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო ისიც ასევე რომ ვენესუელის ოპოზიციის ლიდერიც ხუან გუაიდო მისივე განცხადებით CNBC-ზე განაცხადა, რომ არის გარკვეულ კომუნიკაციაში რუსეთის მაღალი და საშუალო რანგის ოფიციალურ პირებთან შესული. ეს ვენესუელასთან მიმართებაში ტრამპის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ რუსეთი მაინც და მაინც წინააღმდეგი არ იქნება, რომ ვენესუელაში პროცესები დემოკრატიულად განვითარდეს, ეს არ მიუნიშნებს ერთმნიშვნელოვნად, რომ ხვალ და ზეგ სიტუაცია შეიცვლება, თუმცა უკვე მაგალითად
ვენესუელის დაზვერვის ხელმძღვანელს, რომელმაც დატოვა ქვეყანა ყოფილ ხელმძღვანელს, რომელიც მიემხრო ოპოზიციას, უკვე მას მიენიჭა იმუნიტეტი და არის მოლაპარაკებები მიმდინარეობს სამხედროებთან. მაგრამ ვენესუელას რომ თავი დავანებოთ, აქვე ჩვენთან ახლო-ახლოში ჰორმუზის სრუტეს რომ მიუბრუნდეთ, ის 200,000 ტონა დიპლომატია, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, ჩვენს Forbes-ის ბლოგში თავი იჩინა ჯერ ხმელთაშუა ზღვაში და შემდეგ მიმავალი ჰორმუზის სრუტისკენ, სადაც შევახსენებ ისე მაყურებელს, გადის მსოფლიო ნავთობის 30%, იქ ძალიან დაიძაბა მართლა სიტუაცია. ჯონ ბოლტონმა, სახელმწიფო მდივანმა პომპეომ განაცხადეს, რომ ისინი არ იღწვიან ომისთვის, თუმცა ირანთან ომისთვის და ითხოვენ, რომ ირანი დაემორჩილოს საერთაშორისო თამაშის წესებს, თუმცა პენტაგონმა დაადასტურა, რომ მათ აქვთ ძალიან კონკრეტული მონახაზები იმ შემთხვევაში თუ რაიმე თავდასხმა, იმ შემთხვევაში თუ რაიმე შეტევის მსგავსი ან ჰორმუზის სრუტის გადაკეტვის მსგავსი მცდელობა იქნება ირანის მხრიდან, შესაბამისი ავია თუ სხვა ტიპის იერიშები მიიტანონ ირანის რეგულარულ შეიარაღებულ ძალებზე ან ალ-კუდსის სხვა ფორმულები მზად არიან, ნამდვილად ბომბდამშენებიც იქ არის და ძალიან სერიოზული კონცენტრაცია. იმედი უნდა ვიქონიოთ რეალურად, რომ ესე არ მოხდება, თუმცა დღეს ერთი თარიღი არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი. 1 წლის უკან დონალდ ტრამპი გავიდა ოფიციალურად ამერიკის შეერთებული შტატები ირანის ბირთვული შეთანხმებიდან. დღეს გაკეთდება განცხადება ირანის პრეზიდენტის მიერ ბირთვულ შეთანხმებასთან მიმართებაში, ძალიან სერიოზული განცხადება იქნება ეს. ალბათ არასრულად, რა თქმა უნდა, სრულად მაინც ვერ დატოვებენ ამ საერთაშორისო ბირთვულ შეთანხმებას, მაგრამ რაღაცა ელემენტებზე, რაღაცა ნაწილის ელემენტებიდან გასვლასთან დაკავშირებით გააკეთებს განცხადებას ირანის პრეზიდენტი. ეს არის მოსალოდნელი, დღის განმავლობაში იქნება ეს, იმიტომ რომ ევროპა და ევროკავშირი ვერ უზრუნველყოფს რეალურად ირანისთვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური სანქციების საპირწონე ეკონომიკური რაღაცების უზრუნველყოფას, ანუ მათი ნავთის შესყიდვას და მათთვის თანხების მიწოდებას და ასე შემდეგ. ნახოთ როგორ იქნება ეს განცხადება, მოესწრება თუ არა, ან იქნება თუ არა შენი Forbes ბლოგის თემა, ან უნდა დავადოთ თუ არა ოთხშაბათს, თუმცა დარწმუნებულია რომ ორივე შემთხვევაში ორივე მიმოხილვა ძალიან საინტერესო უნდა იყოს ჩვენი მაყურებლისათვის. მადლობა შენ ამ მიმოხილვისათვის, განსაკუთრებით დღევანდელ დღეს და განსაკუთრებით იმ ძალიან მნიშვნელოვანი თემებით, რომელზეც საუბარი დავიწყოთ. ალექსი პეტრიაშვილი, BMG-სა და Forbes Georgia-ს საერთაშორისო მიმოხილველი იყო ჩვენთან ერთად. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ კი უკვე ანუკა ჭოხაძის სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. საქართველოში ლიფტების რაოდენობის ზუსტი სტატისტიკა უბრალოდ არ არსებობს, თუმცა არაოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში დაახლოებით 18,000 ლიფტია, რომელიც ხშირ შემთხვევაში უკონტროლოა და ხშირად სავალალო მდგომარეობამდეც მიუყავართ. რა მდგომარეობაა მიმართულებით ქვეყანაში და რა არის მთავარი გამოწვევა? ამაზე უფრო დეტალურად, როგორც დაგვირთ ანუკა ჭოხაძე სტუმართან ერთად ისაუბრებს. ანუკა, მოგესალმები და მიესალმები შენ სტუმარს. ანა, დილა მშვიდობის. შესაძლოა ბევრმა არც კი იცის, მაგრამ საქართველოში ლიფტების ინსპექტირება სავალდებულოა. იმ შემთხვევაში, თუ ლიფტი ინსპექტირებული არ არის, კანონის ძალით ჯარიმდება ლიფტის მფლობელი. ინსპექტირება კი ყოველ 3 წელიწადში ერთხელ უნდა განხორციელდეს. ერთ-ერთი მსხვილი კომპანია, რომელსაც საცხოვრებელ ლიფტებისა და საშიში ობიექტების საფრთხების გამოვლენა ევალება, SIA International-ია. მათ თქმით, განსაკუთრებულად პრობლემური საკითხის ამხანაგობებია, რომლებიც პერიოდულ ინსპექტირებას უკვე არსებულ ლიფტებს არ უტარებენ. შესაბამისად, კანონი ძალას კარგავს. რამდენად მწვავედ დგას ქვეყანაში უკონტროლო ლიფტების საკითხი და რა ფასად უჯდება ქვეყანას კომფორტი, რომელიც დღითიდღე სულ უფრო საშიში ხდება, ამ თემებზე უფრო მეტ ინფორმაციას სწორედ ჩვენ სტუმართან ერთად კომპანია SIA International-ის გენერალურ დირექტორთან სანდრო შელიასთან ერთად განვიხილოთ. დილა მშვიდობისა, ბატონო სანდრო და პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ, რომ ესეთ სერიოზულ და მნიშვნელოვან თემაზე სასაუბრად სწორედ საქმიანი დილის ეთერში მოხვედით და მინდა დავიწყო უშუალოდ პრობლემით. რამდენად მწვავეა პრობლემა დღეს ქვეყანაში, რამდენად მწვავე დგას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხვდებით რეალურად ლიფტებს, ან მოძველებულ ლიფტებს, ან ბევრი საბჭოთა კორპუსია, სადაც ეს ლიფტები შეინიშნება. რამდენად მწვავე დგას ეს საკითხი და რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში, რომ
კანონმა ასე ვთქვათ თავისი ძალა კვლავ შეინარჩუნოს. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ აყურებელს. პირველ რიგში მე მინდა მოგახსენოთ დიდი მადლობა იმისათვის, რომ საუბრობთ ამ თემაზე, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და იმის და მიუხედავად, რომ შესაბამისი კანონები, რეგლამენტები, ტექნიკური მოთხოვნები უკვე კაიხანია მიღებულია რამდენიმე წლის განმავლობაში, ეს საკითხი კიდევ ვერ გვარდება. აქ რამოდენიმე პრობლემა არის. პირველი არის ის, რომ აგრეთვიანობის საკითხის დგას, ზუსტად არც ვიცით, რამდენი ლიფტი არის საქართველოში, ყოველს გვაქვს დაახლოებითი მონაცემები, მაგრამ მეორე არის ის, რომ მართლა გითხრათ, არ მგონი სწორი იყოს, რომ თქვათ ამ ხანაგოებს დაუბრალოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ მოსახლეობა ინფორმირებული ამასთან დაკავშირებით არ არის. არ იციან, მაგალითად, ვის ევალება ლიფტების შემოწმება, რა პერიოდულობით უნდა შემოწმდეს, რაზე თქვენ ახლა ისაუბრეთ. იმის და მიუხედავად, რომ ჩვენი კომპანია, სხვაებიც ახორციელებენ ახალი ლიფტების ინსპექტირებას, ეს საკითხი უფრო კარგად არის მოგვარებული, იმის გამო, რომ კორპუსი ვერ ბარდება, თუ არ არის დაინსპექტირებული ლიფტი, ხო, სხვა საკითხებთან ერთად, მაგრამ რაც შეეხება პერიოდულ ინსპექტირებას, აქ არის ყველაზე ბევრი პრობლემა. ჯერ ესეთი, რა თქმა უნდა, 16-18 ლიფტამდე არის საქართველოში, ჯამში, ძირითადად დიდ ქალაქებში და ჩვენ გვაქვს საქმე საკმაოდ მოძველებულ, ასე ვთქვათ, საბჭოთა პერიოდში დაინსტალირებულ ლიფტებთან. მოსახლეობას ძალიან ხშირად აქვს განცდა და ესმით კიდეც, რომ ლიფტი ცუდ მდგომარეობაშია, ჭრიჭინებს, რაჭუნობს, კარი არ იღება, ან ხშირად იჭედება, ხშირად რაღაც პრობლემა აქვს, მაგრამ საკითხი კიდევ უფრო უარესიც არის, იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში შეიძლება ვიზუალურად არაპროფესიონალი ვერც ხდებოდეს რამე პრობლემა ქონდეს ლიფტს და ამ დროს ხდება უბედური შემთხვევები, რომელთა თავიდან აცილებაც ძალიან ადვილად შეიძლება იმ შემთხვევაში თუ ჩატარდება პერიოდული ინსპექტირება და ეს არ არის რთული პროცესი, არის შედარებით ძვირი პროცესი არ არის. მონიტორინგს ვინ ახორციელებს ამ მიმართულებით რეალურად ინსპექტირება გავლილი აქვს თუ არა ლიფტს თუ მხოლოდ მაგალითად რაღაც გარკვეული გამოძახებების შემთხვევაში ხდება ამის შემოწმება თუ როგორ ხდება ზოგადად მონიტორინგი და როგორც ვიცი ჯარიმდებიან ასევე სუბიექტები ვისაც არ ექნება ასე ვთქვათ ინსპექტირებული ლიფტი და ამ შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა რამდენია ნუ რა თანხაზია საუბარი. კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა არის და ზოგადად აი რამოდენიმე სიტყვით ახლა ასე ვთქვათ აღწერ იმ სიტუაციას რომელიც ახლა არის საქართველოში და როგორ მუშაობს ეს. ანუ პირველი რაც უნდა ვიცოდეთ არის ის, რომ ლიფტის მეპატრონე და მფლობელი არის თვითონ ამხანაგობა. ლიფტი არ არის სახელმწიფო საკუთრება, ეს ლიფტი არის თვითონ მაცხოვრებლების საკუთრება და შესაბამისად უნდა მოუვარონ როგორც მათ საკუთარ ლიფტს. და თვითონ არის პასუხისმგებლები. მეორე არის ის, რომ აკრედიტაციის საფუძველზე კერძო სექტორს გადაეცა ინსპექტირების ჩატარება, რაც ვფიქრობ ძალიან პოზიტიური ნაბიჯი იყო. ჩვენი კომპანია პირველი იყო, ვინც მიიღო აკრედიტაცია, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მონოპოლია, ჩვენ არ ვართ ერთ-ერთი კომპანია, არის სხვა მოთამაშეებიც, თუმცა ჩვენ ყველაზე მსხვილი ვართ. კერძო კონკურენციის პირობებში და კერძო რესურსის გამოყენებით ბევრად უფრო მეტი ინსპექტირება ხორციელდება ეხლა მაინც იმასთან შედარებით, რაც იყო ადრე. საქართველოში არის ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო, რომელსაც ევალება ასე ვთქვათ კონტროლი ამ საკითხებზე და ჩვენ მათთან თანამშრომლობთ ძალიან მჭიდროდ. მაგალითად აკრედიტაციის პირობების გათვალისწინებით ყოველი ინსპექტირების სერტიფიკატი და ანგარიში იგზავნება სააგენტოში. თუ ჩვენ ვაფიქსირებთ რაღაც ასე ვთქვათ მწვავე შეუსაბამობებს, ამ შემთხვევაშიც მათ ვაცნობთ. მაგრამ მათი როლი ძირითადად არის რაღაცა კრიტიკული ასე ვთქვათ შემთხვევების განხილვა და ზედამხედველობა ჩვენზე, როგორც კერძო სექტორის მოთამაშეზე. თავი მე ვფიქრობ არის ის, რომ მოსახლეობამ თვითონ იცოდეს იმის შესახებ, რომ ლიფტები ექვემდებარება ინსპექტირებას და ეს ინსპექტირება რომ უნდა ჩატარდეს, კი, რეგლამენტში წერია 3 წელიწადში ერთხელ, სხვათა შორის, მაგრამ უმეტესობა იმ კერძო კომპანიების, რომლებიც ატარებენ პერიოდულ ინსპექტირებას, წელიწადში ერთხელ ატარებენ. იმიტომ რომ ჩვენი უსაფრთხოებასთან არის ყველა ერთი სპეციფიკაციის ხომ არ არის ეს ლიფტი, ანუ 3 წელიწადში ერთხელ რატომ არის გაწერილი? ზოგი შეიძლება თქვა წელიწადში ერთხელ წელიწად ნახევარში. კი, მართალი ხარ. აბსოლუტურად გეთახმებით, ის რაშია საქმე, როდესაც ეს რეგლამენტები დაიწერა, იქამდე კიდევ არის სიტუაცია იყო ეს, ხო? ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი იმისკენ, რომ პერიოდული ინსპექტირება ჩატარდეს. კი. ბაზა მაინც შექმნილი იყო, მაგრამ თვითონ რეგლამენტებიც ასე ვთქვათ არ არის идеალური და ყველანი ვინც ამ სფეროში მუშაობთ, ვიცით რაღაცები არის გასაუმჯობესებელი, თვითონ ტექნიკური თვალსაზრისით, პროცესის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ვიდრე ინფორმაციული მზაობა იქნება მათ შორის მოსახლეობის და ვიდრე იქნება იმისათვის ზადყოფნა, რომ ადამიანება საკუთრება, რომელიც უშუალოდ მათი საკუთრება არის, მაგრამ მათ გამოყენებაში არის საჭიროებს შეკეთებას, ხარჯსაც მათ შორის შემოწმებას და გარკვეულ კონტროლსაც სახელმწიფო სტრუქტურას თუ აქვს რაიმე
ბერკეტი, რომ გააკონტროლოს რამდენად ხდება კანონის აღსრულება და რამდენად დაცული არის მათივე მოქალაქეების უსაფრთხოება. ანუ აკონტროლებს თუ არა ამ შემოწმებული ლიფტების სტატისტიკას ელემენტარულად, იმიტომ რომ მონდომების შემთხვევაში ალბათ ერთ უბანში მაინც შესაძლებელი არის, რომ რაღაცა აღრიცხვა მოხდეს, რომელი ლიფტი არის. კი, ნამდვილად ისე არის. იცით, სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ აი აკრედიტაციის სააგენტო, სახელმწიფო ორგანო, რომელიცგანაც ჩვენ გვაქვს აკრედიტაცია, ეხლახან გამოვიდა ინიციატივით, რომელსაც ჩვენ სრულად უჭერთ ხარს, იმას დაკავშირებით, რომ შეიქმნას ერთიანი მონაცემთა ბაზა, ხო? ხო არ არის ამ ლიფტების რაოდენობა რაღაც განუსაზღვრელი, ეს არის რაღაც კონკრეტული რაოდენობა და არა მარტო ლიფტების случае, ჩვენ მუშაობთ სხვა მომენტებული ტექნიკური საფრთხის ობიექტებთან, ესკალატორები, ამწეები, ასე ვთქვათ, სხვა ობიექტები. უნდა შეიქმნას ერთიანი ბაზა, სადაც ყველა ეს ობიექტი იქნება აღრიცხული. და ბაზაში საჯაროდ ნებისმიერ მოქალაქეს თუ კერძო კომპანიას თუ ვისაც გინდა, უნდა შეძლოს რომ შევიდეს და თუნდაც მაცხოვრებელს, ხო? შევიდეს და დაინახოს, როდის დაინსპექტირდა ბოლოჯერ მისი ლიფტი მაგალითად. ხო, და რა მდგომარეობა ამის სამკუთხედს, ხო? და კიდევ ერთი რაღაც რაც მინდა ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე არ მინდა რაღაცნაირად ისეთ როლში ვიყოთ, რომ გამოვიდეთ და ესეთი თვითონ მოსახლეობას, რომ ლიფტი თქვენია და აბა თქვენ ხართ ვალდებული დაინსპექტირდეთ და ასე შემდეგ. ჩვენ არ ვართ სტანდარტულ სიტუაციაში. აი ხა ჩვენ საუბრობდით ეთერამდე რა პრაქტიკა არის სხვა ქვეყნებში, ხო? იქ სადაც საკითხი დაალაგებულია, იქ სახელმწიფოს ხოლმე და ხოლმე ჭირდება რომ აკონტროლოს ის, რომ ეს ინსპექტირება ტარდება და ყველა მოთამაშე, ასე ვთქვათ, თავის საქმეს აკეთებს. ჩვენ შეხვდა ძალიან დიდი რაოდენობა ამ ძველი საბჭოთა ლიფტების და გავიარეთ ძალიან რთული პერიოდი დამოუკიდებლობის მერე, როდესაც ეს ერთ-ერთი საკითხი იყო, რომელიც აქამდე ჯერ არ არის მოგვარებული. ამიტომ მე ვთვლი, რომ სახელმწიფომ ბევრად უფრო დიდი როლი უნდა ითამაშოს ამ საკითხში. კერძოდ მერიამ, მუნიციპალიტეტმა მერიას აქვს სხვადასხვა პროგრამა, რომლითაც ის თანადაფინანსებას ახორციელებს, იმ შემთხვევაში თქო მოსახლეობას უნდა ლიფტის განახლება. ისინი ამას იხილავენ, ტენდერს აცხადებენ და კერძო კომპანიებს მაგაში საქმე რომ ეს მოსახლეობის ინიციატივიდან გამომდინარე კეთდება და უფრო ვიზუალისტის და ლიფტის განახლებისთვის. უსაფრთხოების ტექნიკური გამართვისთვის? ხო, ანუ რა არის, იცით რომ ამის მამოძრავებელი ფაქტორი არის მოსახლეობასაც უნდა რომ ძველი ლიფტია და უნდა თქვა ლამაზი იყოს ეს ლიფტი უფრო რაღაც კონკრეტული მიზნით და ამ პროგრამით განახლებული ლიფტები ინსპექტირდება კი, მაგრამ მაინც ეს არის ძალიან პატარა რაოდენობა. როგორ გითხოთ, პერიოდულ ინსპექტირებას დაკავშირებით 18000 ლიფტი არის წელიწადში შეიძლება ინსპექტირდება ახლა 500 და ისიც ძირითადად სასტუმროები და ესეთი დაწესებულებებია. მომართვიანობა თვითონ ამ ხანაგობებიდან ანუ არის მომართვიანობა ფაქტიურად არ არსებობს. მე ვფიქრობ, მერიამ უნდა ჩაატაროს რაღაცა ერთიანი პროექტი და ამის რესურსი ნამდვილად გააჩნია, რომ განხორციელდეს შემოწმება ყველა ლიფტის რაც კი არსებობს ინსპექტირება და აქედან გამომდინარე უკვე კომპლექსურად მივუდგეთ ამას, კომპლექსურად მივუდგეთ იმ საკითხებს, რომელიც პრობლემურია ამ ლიფტებთან დაკავშირებით, ჩაერთოს კერძო სექტორიც, სახელმწიფო სტრუქტურებიც და ერთხელ სამუდამოდ ეს პროცესი, ასე ვთქვათ, ეს საკითხი უნდა მოგვარდეს. აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან საწყენი არის, როდესაც ამ თემაზე ჩვენ ვიწყებთ საუბარს, მაშინ როდესაც ხდება რაღაც უბედური შემთხვევა. აი სწორედ ამიტომ მიხარია, რომ ჩვენ ეთერში ხლა ამაზე ვსაუბრობთ და თქვენ ინიციატივას იჭერთ, ანუ იჩენთ იმისათვის, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ისო. იმექს ეს იქნება ინფორმაცია, მათ შორის საინტერესო ნებისმიერი მაცხოვრებელთვის, ვის სახლშიც და ვის კორპუსშიც ლიფტი არის დამონტაჟებული. თქვენ თვითონ რამდენად ხართ ჩართული მოსახლეობის ინფორმირების ნაწილში, მათ შორის საკუთარი სერვისის რეკლამირება დავარქვათ, თუნდაც იმისთვის, რომ არჩევანი თქვენი კომპანიის სასარგებლოდ გააკეთონ და მეორე მხრივ უსაფრთხოების ნაწილში გადაწყვიტონ, რომელი კომპანიის სერვისი გამოიყენონ, მაგრამ უბრალოდ გაიგონ, რომ ეს შესაძლებელია, ეს საჭიროა და ეს აუცილებელია. კი ბატონო, პირველ რიგში ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ საბედნიეროდ ბაზაში არის ნამდვილად კარგი მოთამაშეები, არის კომპანიები, ჩვენი კლიენტები არიან და რომლებიც სწორად აკეთებენ ყველაფერს, კარგი სპეციალისტები ყავთ და ხარისხიან ლიფტებსაც ამონტაჟებენ, თლა ცუდი სურათი არ არის, თუმცა მაინც ეს არის მიზერი იმასთან შედარებით, რაც არის მთლიანი ბაზარი. ჩვენ თვითონ რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენი საკუთარი ასე ვთქვათ ბიზნესის განვითარების კუთხით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ინფორმირება გავუკეთოთ მოსახლეობას სხვადასხვა ასე ვთქვათ მიმართულებით, თუმცა ან ბაზარი ძალიან დიდი არის. ერთ-ერთი მაგალითი არის მაგალითად კომპანია City-Com-ი, რომელსაც თანამშრომლობთ, ძალიან საინტერესო თანამშრომლობა, ხო, ეს არის კომპანია, რომელიც აყენებს ასე ვთქვათ მაგნიტური ბარათების სამკითხველებს ლიფტებში. ისინი სულ მალე შეთავაზებენ თავიანთ კლიენტებს მათი ლიფტების ინსპექტირებას და ეს ინსპექტირების ხარჯი ვთქვათ გაიწერება რამოდენიმე წელიწადზე და ფაქტობრივად არ იქნება ესეთი
ვთქვათ, ძალიან არ იქნება საგრძნობი მოსახლეობისთვის და ეს შევა, ასე ვთქვათ, მომსახურებაში და ასე შემდეგ. მაგრამ პრობლემა უფრო მასშტაბური ხოლმე იმ შემთხვევაში, როცა კერძო პირი ემსახურება, იმიტომ რომ ხშირად არსებობს, ესე ვთქვათ, უბანში ცნობილი ხელოსანი, რომელიც მხოლოდ იმ შემთხვევაში მოდის ლიფტის შესაკეთებლად, თუ ლიფტს რაიმე პრობლემა აქვს, გაფუჭდა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა, სავარაუდოდ და ალბათ მოსახლეობაზე მოდის ეს პასუხისმგებლობა, რომ ინსპექტირება ჩაუტაროს ლიფტს, იმიტომ რომ ეს ხელოსანი ვერ უზრუნველყოფს ამ საკითხს. კი, იცით რა არის? პირველ რიგში არის მწვავედ დგას კომპეტენციის პრობლემა და მე რომ მოგახსენეთ, რომ არის რაღაც კომპანიები ბაზაში, რომლებიც ასე ვთქვათ, კარგი მოთამაშეები არიან, მაგრამ ამის ალტერნატივა და უმეტეს შემთხვევაში რაც ხდება არის, რომ დაქირავებული კომპანია კი არ აქვს, ვთქვათ, მოსახლეობას ვიღაც კერძო პირი არის, რომელიც აბსოლუტურად არ შეიძლება არ იყოს კომპეტენტური და რაღაც რომ მოხდება, ეს ადამიანი მე ვიღაც სხვა სურეკავს და რაღაცნაირად ცდილობდა, რომ ეს პრობლემა მოაგვარა. ამიტომ ამას დაკავშირებითაც უნდა იყოს ინფორმირებული მოსახლეობა და იმ შემთხვევაში, როდესაც იყენებენ მაგალითად მომსახურე კომპანიას, უნდა დაინტერესდნენ შედის თუ არა მომსახურებაში პერიოდულ ინსპექტირებას. იმიტომ რომ წესით ესე უნდა მოხდეს. ეს უნდა შედიოდეს იმ კომპანიის მომსახურებაში, რომელიც ემსახურება ლიფტს და ამ კომპანიამ უნდა მოიყვანოს მერე ჩვენნაირი ინსპექტირების ორგანო, რომ ლიფტი დაინსპექტიროს. ინფორმირებობა ცალსახად მნიშვნელოვანი არის და იმედი მაქვს, რომ იქნება ეს ერთგვარი დამხმარე ჩვენი საუბარი მოსახლეობისათვის, რომ მათ საკუთარი სიცხლის უსაფრთხოება დაიცვან. სანდრო შელიას International-ის გენერალური დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა მას კიდევ ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისათვის. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი სააგენტოს უფროსთან ანდრო ასლანიშვილთან და სპეციალისტებთან ერთად დღეს ილიას ბაღში ახლა დამონტაჟებული ატმოსფერული ჰაერის ავტომატური სადგურის სამუშაო პროცესს ადგილზე ეცნობა, თუმცა იქამდე ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგის ავტომატური სადგური მარიამ ადამიანამ დაათვალიერა, რომელიც დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, დილა მშვიდობის. დილამშვიდობის ანა, ვიდრე სტუმართან ერთად გავარკვევთ, თუ რა მდგომარეობაა დედაქალაქში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების კუთხით. მანამდე გეტყვით, რომ დედაქალაქში რიგით მეხუთე ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მონიტორინგის სადგური გაიხსნა. ამჯერად აღმაშენებლის ქუჩაზე, ილიას ბაღში, რომელიც გარემოს ეროვნულ სააგენტოს 24 საათის განმავლობაში აწვდის ინფორმაციას, თუ რა მდგომარეობა არის ატმოსფერული ჰაერის ხარისხის კუთხით. გარდა ამისა, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია, რომ შევიდეს პორტალზე, სპეციალურ პორტალზე და ნახოს ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მაჩვენებელი ERGOG არის პორტალი, თუმცა რა ხდება უშუალოდ აღმაშენებლის გამზირზე ახლა და სად არის განთავსებული ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგის ავტომატური სადგური. ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერდეს ჩვენ სტუმარი გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მარინა ბერძე, რომელიც უშუალოდ დაგვეთვალიერებინებს ამ სადგურს და გვეტყვის ტექნიკურ დეტალებსაც. დილამშვიდობის ახალბატონო მარინა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ, რომ მოგვიყვეთ რას ზომავს და რამდენად ეფექტიანია მსგავსი სადგურები დედაქალაქში. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როგორც უკვე მაყურებელმა იცის, საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს ეროვნულმა სააგენტომ დაამონტაჟა დედაქალაქში კიდევ ერთი ახალი ევროპული სტანდარტების შესაბამისი ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგის ავტომატური სადგური. ჩვენ ახლა ვიპყრობებით აი სტანდარტულ სადგურზე, ასეთი სადგურების სხვა ლოკაციებზეც გვაქვს. ეს არის სერტიფიცირებული ევროკავშირის სტანდარტებით. ახლა ნახეთ, მუშაობის პრინციპი არის ასეთი, რომ აქ მუდმივად აი ამ ორი სინჯის ამღების მილის საშუალებით ხდება ატმოსფერული ჰაერის სინჯის აღება უწყვეტ რეჟიმში. შემდეგ სინჯი უკვე ნაწილდება სხვადასხვა გამზომ ანალიტიკურ ხელსაწყოებზე, რომლებიც ასევე უწყვეტად 24 საათის განმავლობაში მუშაობენ და საზღვრავენ ჰაერში სხვადასხვა დამაბინძურებლებს. შესაბამისად, მაგალითად, აი ამ ხელსაწყოზე იწოდება ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი დამაბინძურებლის მყარი ნაწილაკების კონცენტრაციები, ალბათ იცით ეს PM10 და PM2.5 ორი სხვადასხვა ფრაქცია ამტვრის და ჩვენ შეგვიძლია მათი კონცენტრაციები ვთქვათ იზომება გოგირდის დიოქსიდის, აზოტის ჟანგეულებისა და ნახშირჟანგის კონცენტრაცია. ეს მონაცემები ასევე უწყვეტ რეჟიმში შემდეგ სპეციალური პროგრამული საშუალების ხდება მისი დამუშავება და აი ჩვენ ეკრანზე შეგვიძლია ვანახოთ, შეგვიძლია ვნახოთ ამ წუთას რა ხდება აღმაშენებლის ვნახოთ როგორც ამ წუთას რა ხდება, ასევე შეგვიძლია ვნახოთ რა ხდებოდა სხვა დღეებში. აქ მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანია, რომ იზომება როგორც დამაბინძურებლები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იზომება მეტეოროლოგიური პარამეტრები, ტემპერატურაც, გარის მიმართულება, სიჩქარე, წნევა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კავშირშია ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებასთან. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი თქვენ ხედავთ, აქ ყოველსაათიანი მონაცემებია, ეხლა მაგალითად ეს წინა მონაცემი, შემდეგ გაახდება უკვე რაღაც 1 საათში დაახლოებით ახალი, ანუ ყოველ საათზე ჩვენ გვაქვს მონაცემი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ ეს ცხრილი ცოტა რთული და ძნელად ახსათქმელია ჩვენი მაყურებლებისთვის, იმიტომ რომ აქ კონცენტრაციები მოცემულია სხვადასხვა ერთეულებში, მიკროგრამი მეტრ კუბში ან ppm და ppb, მაგრამ ჩვენი მოსახლეობისთვის უფრო მარტივად ახსათქმელი, ალბათ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი სამინისტროს ძალისხმევით ამოქმედა ატმოსფერული ჰაერის ხარისხის პორტალი ar.gov.g, სადაც ონლაინ რეჟიმში შეგვიძლია დავაკვირდეთ მონაცემებს ქალაქში განთავსებული სხვადასხვა სადგურებიდან, მათ შორის უკვე აი აქ ილიას ბაღში დამონტაჟებული სადგურის მონაცემებით შეგვიძლია იხილოთ ამ ვებგვერდზე, როგორც 1 საათიან რეჟიმში, ასე 24 საათიანი გასაშვალებით და უფრო გრძელვადიანი ტრენდებით. კაპიტან მანა, როგორი მდგომარეობაა დედაქალაქში ჰაერის დაბინძურების კუთხით, შედეგებიც რომ გითხრათ? დიახ, მე შემიძლია გითხრათ, რადგან უკვე ჩვენ მამაყურებელმა იცის, როგორი სტანდარტის სადგური გვაქვს, შემიძლია გითხრათ, რომ ასეთივე მაღალი სტანდარტის ავტომატური სადგურები არის განთავსებული აგრეთვე წერეთლისა და ყაზბეგის გამზირებზე, ასევე გვაქვს ვარკეთილში, ვაშლიჯვარში და რა თქმა უნდა, სადგურები იმის მიხედვით, სად არის განთავსებული, სხვადასხვა მონაცემებს გვაძლევს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს სადგური, რომელიც აქ არის განთავსებული, არის ქალაქის ფონური. რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ განთავსებულია ისეთ ადგილას, რომ არ განიცდის უშუალოდ ერთი დაბინძურების წყაროზე მოქმედებას, ანუ დაცილებულია, ვთქვათ, ავტოსანტრანსპორტო მაგისტრალს, თუმცა თქვენ ხედავთ, რომ გარშემო საკმაოდ მჭიდროდ დასახლებული არეალია. შესაბამისად, მოსახლეობისთვის საინტერესო იქნება ეს შედეგები. ამ შედეგების მიხედვით, ანუ იმ სადგურების მიხედვით, რაც მე ჩამოვთვალე, გვიფიქსირდება მაგალითად წერეთლის გამზირზე პერიოდულად მყარი ნაწილაკების ტვრის, ანუ კონცენტრაციების გადაჭარბება ნორმაზე, აზოტის დიოქსიდის ნორმაზე გადაჭარბება. ცხადია, დედაქალაქში ეს ძირითადად დაკავშირებულია ავტოტრანსპორტთან და ასევე მტვერი გარკვეულწილად სამშენებლო საქმიანობასთან მისი მომატება. როგორც ვიცი, ერთი მობილური სადგურიც გვაქვს, რომელიც გარდა იმისა, რომ დედაქალაქში ზომავს, რეგიონებში შეგვიძლია რომ გავზომოთ ატმოსფერული ჰაერი. ამჯერად სად იმყოფება მობილური სადგური და სად უნდა გადაინაცვლოს უკა შემდეგ? დიახ, პერიოდულად, რა თქმა უნდა, ჩვენ გაგვაჩნია მობილური სადგური, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია რომ აღნიშნეთ, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას დღეს გააჩნია ეს შესაძლებლობა, რომ პრაქტიკულად ის სტანდარტის სადგური, რომელიც ჩვენ ახლა დავათვალიერეთ, ასეთივე სტანდარტის სადგური არის მობილური, ანუ შეგვიძლია მისი გადატანა ნებისმიერ ადგილას დავდგათ 24 საათით და ვაწარმოოთ იქ გაზომვები. ამ სადგურის საშუალებით ჩვენ ვატარებთ პერიოდულად სხვადასხვა ლოკაციებზე, რა თქმა უნდა, გაზომვებს, ქონდა გაზომვები რუსთავში, ვიყავით მცხეთაში, აბასთუმანში, ასევე ვაგრძელებთ. ამჟამად თბილისში იმყოფება ის ვაშლიჯვარში მუშაობს, ანუ თუ თბილისში ის მაინც ფუნქციონირებს, ყოველთვის გვაწვდის ინფორმაციას და მომავალში რა თქმა უნდა დაგეგმილია მისი გაყვანა სხვადასხვა რეგიონებში გარკვეული გრაფიკის მიხედვით. ძალიან დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ რიგით მეხუთე ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგის სადგური გაიხსნა დედაქალაქში აღმაშენებლის გამზირზე ილიას ბაღში, რომელიც 24 საათის განმავლობაში მუშაობს და მონაცემები შეგიძლიათ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეამოწმოთ ar.gov.g პორტალზე. მადლობა მარიამს, ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველდება და უკვე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. მრავალწლიანი პედაგოგობის გამოცდილება და 2 წელი ბიზნესში, ასეთია დღევანდელი საქმიანი დილის კიდევ ერთი სტუმრის პორტფელი, რომელმაც ქართული ტრადიციული ტყუილეული ჯერ საექსპორტოდ მოუმზადა ონლაინ პლატფორმაზე ხელმისაწვდომი ადგილობრივებისთვისაც გახადა და არც ისე ბევრია დარჩენილი, ვიდრე მისი სახელის ქვეშ ბაზარი კაცთელის ღვინოს მიიღებდეს. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, დღეს ნინო მაძღარაშვილს მასპინძლობს და აგროტურიზმის მიმართულებით მის გეგმებს გაგვიზიარებს. დარწმუნებული ვარ, საინტერესო სიახლეები გვექნება მაყურებლისათვის. ნინო, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს.
დამარცხებული. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ანა, ვექა მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან საინტერესო რესპონდენტი მყავს. თქვენ კარგად იცით, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანები იღებენ განათლებას და შემდეგ უბრუნდებიან თავიანთ რეგიონს და იწყებენ საქმის კეთებას უკვე ცოდნაზე დაფუძნებული სწავლების კუთხით და რაც ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი არის ის, რომ ძალიან ბევრი ახალი სახე და მათ შორის ქალი გამოდის ნელ-ნელა ბაზარზე და რაც თავი ანგრევს სტერეოტიპებს. სწორედ ჩემთვის ესეთი აღმოჩენა იყო ნინო, რომელსაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. 28 წლის ასაკში გახდა სტუდენტი, იქამდე გარკვეული პრობლემების გამო ის ვერ ახერხებდა სწავლას და ძალიან საინტერესო დაიწყო თავისი საქმიანობა თბილისში და შემდეგ უკვე დაბრუნდა დედოფლის წყაროში. თუმცა ეხლა მე მასზე არ მოვყვები ვერ, ჯობია რომ თვითონ მან ისაუბროს. ნინო, ძალიან დიდი მადლობა ეთერში მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვა, როდესაც მე შენ გაგიცანი, სწორედ ის იყო, რომ რატო გადაწყვიტე ჩამოსულმა თბილისში, რომელმაც განათლება მიიღეთ, ამას დეტალურად ჩვენ უნდა მოყვე, ისევ დაბრუნებულიყავი სოფელს. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან აქ ვიჯდეთ დღეს და ჩემ მოგზაურებულ საქმიანობაზე გიყვებოდეთ. რაც შეეხება ჩემ განათლებას, დიახ, მინდა აღვნიშნო, რომ სტუდენტი გავხდი პირველად 28 წლის ასაკში, დავამთავრე გრანტით, დავამთავრე ბაკალავრიატის, შემდეგ მაგისტრატურა და პარალელურად დავიწყე სამსახური სკოლაში, ვარ პედაგოგი ინგლისური ენის. რა თქმა უნდა, განათლებამ ძალიან დიდი როლი ითამაშა, მაგრამ ამავე დროს პარალელურად ვითარდებოდა მოვლენები საქართველოში და ტურიზმი ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, დღეს მე რა საქმიანობაც მაქვს პარალელურად არჩეული. ეს არის ჩურჩხელა და ღვინო დედოფლის წყაროში. როგორც მოგეხსენებათ, დედოფლის წყარო არის კახეთის ერთ-ერთი ულამაზესი მხარე, ადგილი, უნიკალური ადგილებით. ეს არის ვაშლოვანის ნაკრძალი, ხორნაბუჯის ციხე, არწივის ხეობა, სადაც ენდემური ჯიშები უნიკალურია საქართველოში. აგრეთვე, რაც შეეხება წარმოებას, 2 წლის წინ დავიწყე ეს ყველაფერი ჩურჩხელის წარმოებით. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, იმიტომ რომ ჩურჩხელა არის ნატურალური, ყურძნის წვენისგან დამზადებული ჩურჩხელა. თავდაპირველად რამდენიმე მაღაზიაში იყო შესული და მოხმარებლის გაზრდის მოთხოვნის შემდეგ უკვე დავიწყეთ სხვადასხვა გამოფენებში მონაწილეობის მიღება, ეს იყო გემოვანი ბაზარი და ასე შემდეგ, რაც უკავშირდებოდა გასტრონომიას და კვებას. და დაინტერესება იყო კორეადან, შემდეგ უკვე რიგა. ამჟამად რიგაში რამდენჯერმე წავიდა უკვე ჩვენი ჩურჩხელა და ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს. ნინო, რა მინდა გითხო? ის რომ ბევრი გამოწვევის წინაშე იყავი და გადაწყვეტილება მიიღე, რომ არ დანებდებოდი, თქვათ, ისეთ რეალობას, რაც იყო, იმიტომ რომ განათლება შენთვის პრიორიტეტული იყო და საკმაოდ, თქვათ, დასრულ ასაკში გადაწყვიტე, თქვათ, ჩაბარება უნივერსიტეტში. პარალელურად იყო თუ არა დიდი სირთულე, რომ გესწავლა თან რაღაც აგროტურიზმზე გეზრუნა, თან ქალაქში ყოფილიყავი. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რამდენი გამოწვევის წინაშე დგანან ქალები და რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის ყოველთითეული დეტალი. შენ ადგილას შეიძლება ადამიანი ესე ბედს დანებებოდა და ეთქვა, რომ არ ვისწავლე, არ მაქვს უმაღლესი განათლება და უმაღლესი განათლების გარეშეც შეიძლება ჩურჩხელის წარმოება და მათ შორის ღვინისაც, ხო? რატო იყო მაინც ეს გადაწყვეტილება, რომ ჯერ განათლება მიგიღო და შემდეგ იგივე პროდუქტი გეწარმოებინა? ასე თქვათ, ჩემი ოცნება იყო განათლების მიღება ეს პირველ რიგში და მინდა რაღაცნაირად მაგალითი ვიყო. ეხლა დღეს არავის აღარ უყვარს წარმატებული ქალი, ძლიერი ქალი და ასე შემდეგ. უბრალოდ მინდა მაგალითი ვიყო იმ ადამიანებისთვის, თუ შეიძლება ეს მაგალითად ჩაითვალოს. ვინც დღეს გზის დასაწყისში დგას და ფიქრობს, ვერ გადაუწყვეტია ან რაღაცა რისკებს უკავშირებს ამ ყველაფერს, რომ გაბედონ და დაიწყონ თუნდაც გვიან სწავლა და აისრულონ თავისი ოცნებები.
მაშინ მაინც სწავლაზე მივალთ, იმიტომ რომ დღეს ეს ხა ყველაზე სერიოზული გამოწვევაა ჩვენი ქვეყნის, ხო? ძალიან ბევრი საუბრობთ იმაზე, რომ განათლების რეალური დეფიციტი გვაქვს და განათლებული ადამიანები არ გვყავს. რას ფიქრობ? აი ჩვენ ესეც ალბათ ერთგვარი სტერეოტიპი არის, რომ რაღაცა ფიქსირებულად იცი, რომ უნივერსიტეტში სტუდენტი უნდა გახდეთ 18 წლის თუ 17 წლის და შემდეგ დაამთავრო და მერე 5 წლის მერე მაგისტრატურა და თითქოს ყველაფერი დაალაგებული არის თაროზე, როგორც უნდა ისწავლო. შენ შემთხვევაში რაღაცა პირიქით მოხდა, ხო? იმიტომ რომ აი ამდენი წელი გქონდა, ესე ვთქვათ, ჩავარდნა, მოდი ესე დავარქვათ, სკოლის დამთავრებიდან დაახლოებით რამდენი წელი 12 წელი გამოგივიდა, რო არის აი იყო თუ არა ძნელი სწავლა. ერთი არის რომ აი შემართება იყო და სურვილი იყო, მაგრამ იყო თუ არა ძნელი სწავლა, იმიტომ რომ ჩვენ სულ ამაზე ვსაუბრობთ, რომ აი ასაკში რთულია ისწავლო გინდა წენა, მეგონა შენ ენაც ისწავლე, ხო და ინგლისურის მასწავლებელი გამოხვედა. აი ეს როგორ შეძელი? დიახ, რა თქმა უნდა, აი ყველა ნაბიჯი, ყველა წარმატება თუ კი რამისთვის მიმიღწევია ცხოვრებაში, ეს იყო დაკავშირებული ძალიან დიდ შრომასთან, ძალიან ბევრ გათენებული ღამე, დღე გატარებული წიგნების კითხვაში, დავალებების მომზადებაში, ეს ძალიან რთული გზა არის, არა მარტო განათლების კუთხით, არამედ თვითონ ეხლა რა საქმიანობასაც ვეწევი სკოლის გარდა, პედაგოგიკის გარდა, ღვინის გაკეთება არ არის ასე რომ ღვინო მოვიდა ჰაერიდან, ანუ ეს არის ძალიან დიდი შრომა. და განსაკუთრებით დედოფლის წყაროში 1000 თვალი რო გიყურებს, რომ ქალს შეუძლია თუ არა, თუ ქალი რისი მაგნისია, ხო აი სტერეოტიპურად უყურებენ, ну არ ვამბობ რომ ეხლა დედოფლის წყაროში უყურებენ მაინც ამას, მაგრამ საერთოდ ზოგადად ქალის დაწყებულ საქმეს ჯერ კიდევ უყურებენ ასე. და აი მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად გამოვიდა ეს ყველაფერი ძალიან დიდი შრომის შედეგად და мотивациაც, სურვილიც, ნება ყველაფერი აი ეს ერთად შერწყმული გვაძლევს ძალიან დიდ შედეგს. და რა გეგმები გაქვთ ნინო? ვიცი რომ რაღაცა ესეთი ტურისტული ობიექტის მოწყობა გინდა? დიახ, ანუ იქ დედოფლის წყაროში მსურს რომ გავაკეთო, იმიტომ რომ თქვა ტურისტი არა, მარტო საქართველოს მოქალაქეც რომ დაინტერესდეს და ჩამოვიდეს ნებისმიერი ადამიანი, იქ 2 დღე არ ეყოფა დედოფლის წყაროს ღირსშესანიშნაობების სანახავად. ამიტომ აუცილებელია საოჯახო, სასტუმრო შეიძლება იყოს ეს მარანი და ასე შემდეგ და ამის შესაძლებლობას მაძლევს ჩემი მამისეული სახლი იქ და უკვე ჩაგდებული ქვევრი და დაყენებული ღვინო, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. ეს არის ქიმიურად დაუმუშავებელი, ნატურალური ღვინო, ვენახი შეუწამლავი, რქაწითელი. წარმოუდგენელი ამბავია, უნდა ჩავიდეთ, მე ვფიქრობ და აუცილებლად უნდა მოვინახულოთ ნინოს ეს მცირე, ასე ვთქვათ, ოჯახური მეურნეობა დედასთან ერთად აკეთებს, რაც თორემ დედა თქვენის ხსენება დაგვავიწყდა, იმიტომ რომ მგონია რომ ეს ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითია, რომელიც გვერდში ყველაზე დიდი პრობლემების დროს დაგიდგა. ვახსენო, ჩემთვის ის არის გმირი, იმიტომ რომ ამასაკში ადამიანმა აიღოს პასუხისმგებლობა და აკეთოს ის საქმე, რასაც ახლა დედა აკეთებს. ეს არის მართლა ძალიან დიდი განძი და ბედნიერება ყველა შვილისთვის. ასე რომ 70-80% თუ კი რამე მივდივართ ახლა ამ შემთხვევაში წინ ბიზნესში გულისხმობ, ეს არის დედას დამსახურება, იმიტომ რომ ქვევრთან დგას როგორც კაცი, ჩაუხრელად შრომობს, ჩურჩხელას ამზადებს და ყველა ის ადამიანი, ვინც იქ არის დაკავებული, ახლა ძირითადად ქალბატონები არიან და დარწმუნებული რომ კიდევ უფრო ბევრის და ბევრჯერ მოყოლა შეგვეძლება თქვენს ბიზნესზე და შეგვეძლება რომ უფრო მეტი სიახლე უთხრათ ჩვენს მოყოლს, წარმატებას გისურვებთ და მინდა რომ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა გქონდეთ თქვენს და თქვენი ოჯახის წევრებსაც იმისთვის რომ ასეთი კარგი ამბები გაგვიზიაროთ. მადლობა ნინო ასეთი სტუმრის საქმიანობის მაყურებლისთვის გაცნობისათვის და ვიცი რომ დღეს ძალიან საინტერესო დღე გელოდება, ვიდრე ჩვენ მაყურებელს დავამშვიდობებით. საინტერესო ისტორიას ვამზადებთ კიდევ შემდეგ გადაცემისათვის.
აქედან მიდიხარ ციხეში, მაგრამ რა გინდა ციხეში ეს არის კიდევ ერთ საკეთება. მივდივარ ციხეში და ეს შემთხვევა სიხარულით რომ მივდივარ ციხეში, უნდა აღნიშნო რომ ევროკავშირთან ერთად ვაკეთებთ მართლა აი ფასდაუდებელ ესე ვთქვათ პროექტს ჩვენ სიდა და DVV International-ი ეს გახლავთ ციხეში პროფესიული განათლების შეტანა, 3 პენიტენციალური დაწესებულება გვაქვს, 2 რუსთავში და 1 ქსანში, მათ შორის ქალთა და მამაკაცთა და იქ გავაკეთეთ სათბურები, სადაც პატიმრები დაეუფლენ პროფესიულად იმის მარწყვის მოყვანას და ასევე ყვავილების და 52 ადამიანმა დაამთავრა და დღეს სერტიფიკატის გადაცემა ხდება და ამაყი ვარ იმიტომ რომ ეს ადამიანები როდესაც დატოვებენ პენიტენციალურ დაწესებულებას შეძლებენ რომ იყვნენ თვითდასაქმებულები და უფრო მარტივად მოუწევთ და შეძლებენ ადაპტირებას ჩვენ გარემოსთან ამიტომ მე ვფიქრობ რომ განათლება მნიშვნელოვანია ციხეში და ციხის გარეთაც და ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა ყველაფერი უნდა ვაკეთოთ იმისთვის რომ მეტი განათლებული ადამიანი ყავდეს ჩვენ საზოგადოებაში. ამ პროექტის შესახებ აუცილებლად კიდევ ვისაუბრებთ, ანუ კაჯოხაძე მოგიყვება ცოტა მოგვიანებით მის სრულ შინაარს და დარწმუნებულია რომ საინტერესო ისტორიებსაც გაგვიზიარებენ. მადლობა ნინო შენ კიდევ ერთხელ დღევანდელი რუბრიკისათვის და სტუმრისათვის, რომელსაც მასპინძლობდით ნინო მაძღარაშვილი მეწარმე იყო საქმიანი დილის ეთერში, რომელთან ერთად გემშვიდობებით. ასეთი იყო დღევანდელი საქმიანი დილა, წინ გილოდებათ საქმის კურსის ეთერები. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს პირველზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.